Abteilung. Schau mal, ich mobi ich's nicht. Mobi das, was sag ich? მოგესალმებით, ეს რეაქცია გვიხურებს TV პირველის მაყურებელი და გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7. ზაზა სარალიძის შეხვედრა შინაგან საქმეთა სამინისტროში მინისტრის მოადგილე საბანაძე, დეპარტამენტების ხელმძღვანელები, ზაზა სარალიძის ადვოკატი და სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია ესწრებოდნენ. გიორგი გახარია ზაზა სარალიძეს არ შეხვედრია, თუმცა სარალიძემ ჟურნალისტებს უთხრა, რომ ის ამ შეხვედრიდან შემდეგი პირობით გამოვიდა, რომ კვირის ბოლომდე იქნება რადიკალური ნაბიჯები გადადგმული. მიხეილ კალანდიასთან დაკავშირებით არდაკავების ალბათობაც კი არ არსებობს. ეს გადაწყვეტილება გამყარებულია, დავარწმუნეთ ისინი იმაში, რომ მტკიცებულებები არის საკმარისი, რომ კალანდიას ბრალი წაეყენოს. ვინაიდან შევთანხმდით, რომ კვირის ბოლომდე რადიკალური ნაბიჯები უნდა გადაიდგას, მე ვტოვებ შინაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორიას. ამ შეხვედრით კმაყოფილი ვარ, თქვა ზაზა სარალიძემ. ის რამდენიმე წუთში იქნება რეაქციის სტუმარი პირდაპირ ეთერში. მაშას ეს შუმკვდარი მამა კვირის ბოლომდე ელოდება რა რადიკალურ ნაბიჯებს გადადგამს გამოძიება. შესაბამისად, როგორც გითხარით, მან შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე საპროტესტო აქცია დროებით შეწყვიტა. შეგახსენებ, ცოტა ხნის წინ ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრმა არ გამორიცხა, რომ დაჭერები გაგრძელდება. სამინისტროში გამართულ შეხვედრამდე სარალიძე ჟურნალისტებთან ამბობდა, რომ მისი მოთხოვნა იყო ამოღებულ იქნას მიხეილ კალანდიას წინააღმდეგ ყველა მიცემული ჩვენება და კალანდიას დაუყოვნებლივ დაკავება მოხდეს. კალანდიას წინააღმდეგ საკმარისი რაოდენობის მტკიცებულება არსებობს და აშკარაა, რომ მას ხელს აფარებენ. ჩემი აზრით, როგორც ჩანს, გაცილებით მაღალი თანამდებობის პირები არიან ჩართული ამ საქმეში, ვიდრე მე ვფიქრობდი, ამბობს შვილმოკლული მამა. დაი რა განაცხადა გახარიას მოადგილემ ნათია მეზრიშვილმა. მან თქვა, რომ კალანდიას მიმართ სისხლის სამართლებრივ დევნაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს პროკურატურამ. მე როგორც იურისტი ამ საკითხის შეფასებისგან თავს შევიკავებ, იმიტომ რომ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება არ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს უფლებამოსილება. ჩემთვის ცოტა გაუგებარია, როგორც იურისტისთვის ამ ეტაპზე ამ კომისიისგან ამ ტიპის რეკომენდაციების გაცემა იმ ფონზე, როდესაც მნიშვნელოვანი მოწმეების გამოკითხვა ჯერ არ დასრულებულა საგამოძიებო კომისიაში. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ რეკომენდაციის გაცემა ცოტა არ იყოს ნაადრევია. ამასთან, სისხლის სამართლებრივი დევნის თაობაზე რეკომენდაციის გაცემა სცილდება სამგამოძიებო კომისიის კომპეტენციას, თუმცა, როგორც ჩანს, კომისიამ საკმარისად მიიჩნია, რომ არსებობს ამ ეტაპზე საკმარისი მტკიცებულებები, რომ სხვა პირების მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყოს. აღნიშნული საკითხი ახლა უკვე არის პროკურატურის შესაფასებელი, რომელიც დევნის დაწყების უფლებამოსილებით სარგებლობს. პროკურატურამ უნდა შეაფასოს, არსებობს თუ არა საკმარისი მტკიცებულებები, რომ კონკრეტული პიროვნების მიმართ დევნა დაიწყოს, განაცხადა მეზრიშვილმა. და კიდევ ერთი განცხადება, ვიდრე ჩვენ სანონს შემოგთავაზებთ, დღევანდელი ხდომის შემდეგ საგამოძიებო კომისიის წევრმა ელენე ხოშტარიამ, ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა, ასეთი რამ განაცხადა: ერთ-ერთი საკვანძო მომენტი ფარდული სეზონში, რომელიც განსაზღვრავს კალანდიას როლს, არის სადიდგა ჩხუბის დაწყების დროს კალანდია. ჩვენებები ჩანს და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა დღეს დეტალურად დაადასტურეს, რომ კალანდია დგას ფარდულის შესასვლელთან და ჩხუბის დაწყებისთანავე შედის ფარდულში. პროკურატურამ კი სასამართლოში და მერე კომისიაზეც გვითხრა, რომ კალანდია იდგა 8-9 მეტრში ფარდულიდან, ანუ არკასთან. შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს მოუწია იმის თქმა, რომ გამოძიების მიხედვით ეს მცდარი ვერსია და შესაბამისად ფხაკაძემ, რაც გვითხრა, არ დასტურდება გამოძიებით. შემდეგი კვირიდან კომისია უკვე არასრულწლოვანთა გამოკითხვას იწყებს. ეს აკეთებენ ისევე, აფარებენ ხელს შემიშვილის მხრიდან და მაქსიმალურად, ნუ რომ დაიცვა კალანდია, აქ არა ვიდები, მანამდე სანამ რადიკალურ ზომას არ მიიღებს. ხელის დაფარება უნდა დააფარო, მე აგვიჟდები სანამარტე იჯერეს. ზაზა სარალიძის პროტესტი შინაგან საქმეთა სამინისტროს ეზოში. ახლა მაინც ხო აღარ იწყენო ნაციონალები უძას გვეთითო, მარტო ვიჯდებიან, არანაირი პირობა. კიდე იძახია, რომ დრო უნდა. დრო გევიდა 7 თვე უკვე დრო. ამ მათი მოსატყუებელი მე აღარაფერი აღარ ვიცი. შვილმოკლული მამის ბრძოლა სიმართლის საპოვნელია.
მწვრთნელად და დარდი, რომელიც ქვეყანას აფორიაქებს. პატარა ბიჭების მკვლელობის გამო ჩატარებული გამოძიება, რომელიც იმფარდული ვითიშლება, სადაც 16 წლის დავით სარალიძე მოკლეს. დღეს ტევე-პირველზე საზოგადოების რეაქცია და ზაზა სარალიძის ბრძოლა სიმართლისთვის. დროს წელავ, ყველაფერი ახლა დროს წელავ, სპეციალურად თავიდან რომ შეკერო ყველაფერი. ექსივლის სპორტის სასახლეში ეროვნული ხრილობა იმართება, რომელზეც მეუფეიო ფსელოდებიან. დაესწრებით ეროვნულ ხრილობას. თო პატრიარქის როცაკურთხევა იქნება კი ბატონო, იმიტომ რომ ჩედათვილის ეპარქია არის სპორტის სასახლე და ალბათ პატრიარქის როცაკურთხევა საჭირო. იგეგმებოდა თუ არა ქართველთა ეროვნული ხრილობა რუისურბნისის ეპარქიაში მეუფეიობის მონაწილეობით და რატომ შეიცვალა შეკრების ადგილი? ჩვენ კურთხევა ჰქონდა სიმართლე გითხრათ მეუფეიობისაგან და მეუფეიობი აქტიურად იყო ჩართული აი ამ საკითხში, მაგრამ მეუფეი იაკობი და მისი დაჯგუფება ხელს გვიშლიან ყოველნაირად. мама გიორგი აბდუშელიშვილის სკანდალური განცხადებები დღეს რეაქციაში, რას ნიშნავს ეროვნული ხრილობა, რომლის სამზადისში სასულიერო პირებიც არიან ჩართული. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ ყრილობასთან დაკავშირებით? აპირებენ ორგანიზატორები კონკრეტული პოლიტიკური მოთხოვნები გააჟღე რომ ხელისუფლების მიმართ პოლიტიკაში არ ვერევით. არ ვერევით, აქედან გამომდინარე ჩვენ მხოლოდ წარმატებებს ვუსურვებთ. ნიუა თუ არა მრავალ ურბნელი მიტროპოლიტი მეუფეიობი დაანონსებულ ქართველთა ყრილობაზე რა მიზნით დაიწყო ეროვნულ სასულიერო მოძრაობები და ვის წინააღმდეგ? დავინახოთ თუ არა ამ ყველაფრის უკან ლევან ვასაძე. სინოდზე იყო თუ არა ეს საკითხი განხილული? არ ყოფილა განხილული ეს საკითხი. ეკლესიის თემაზე გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, მანამდე კი ხორავას თემა. შინაგან საქმეთა სამინისტროს დეტექტივების სამმართველოს უფროსი იოსებ სიგუა ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის დღევანდელ სხდომას არ დაესწრო. როგორც კომისიის წევრები ამბობდნენ, სიგუას ურეკავდნენ, სწერდნენ შეთხობინებებს, თუმცა მან არ უპასუხა. პირველი რადიოს ინფორმაციით, გუშინდელი ხმაურიანის სხდომის შემდეგ სიგუამ შინაგან საქმეთა სამინისტროდან წასვლის შესახებ პატაკი დაწერა. თუმცა ვადასტურებ, ეს არ არის ვამბობ ხასრუსვა, ეს არ არის ოფიციალური ინფორმაცია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით კი სიგუა ავადარის და ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე პარლამენტში ვერ მივიდა. უცხებაში აცხადებენ, რომ ჯერჯერობით უცნობია, როდის შეძლებს სიგუა კომისიის ხდომაზე მისვლას. მათივე ინფორმაციით, საჭიროების შემთხვევაში საპარლამენტო კომისიას შესაბამისი დოკუმენტაცია წარედგინება. იოსებ სიგუას გუშინ საპარლამენტო საგამოძიებო კომისია კითხავდა და ალბათ ბევრ მანახეთ კიდეც დაკითხვის ეს კადრები. ბანო იოსებ, თქვენი უფლებამოსილების თაობაზე რომ მოახსენოთ კომისიას? თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივების სამმართველოს უფროსი იოსებ სიგუა. გაგიმატა ჩვენ უფლებამოვალეობებს. მეთოდურად ხელმძღვანელობ მეთოდურად ხელმძღვანელობ შემადგენლობის საქმიანობას. სამსახურეობრივად კონტროლს უწევ კონფიდენტური საქმიანობის ბანო იოსებ, მე ბატონ შალვასთან გადავალ, თქვენ შემდეგ გაეცით პასუხი განაგზე. სამსახურეო კონტროლს უწევ გამოძიების პროცესს, გამოძიების პროცესს, საგამოძიებო მოქმედებებსა და წყალი მიეწოდეთ თუ შეიძლება ოპერატიულ ღონიძიებებს. ზოგადად მაინტერესებს, აი უცნობი ადამიანი კამერაზე რა მოქმედებებს ატარებენ ხოლმე შემდგომ გამომძიებლები, რომ ეს უცნობი ადამიანი იქნეს ამოცნობილი ვინ არის და რა დრო ჭირდება ამ ყველაფრის გაკეთებას? ფაქტია, რომ კამერის დათვალიერების დროს გამომძიებელი პირადად არ იცნობდა, სახეზე ნაღალ ნახი არ ყავდა ბატონ მირზასუბელიანი და
ძალიან რო არ მოგაქციოთ კუთხეში მირზა სუბელიანზე აღარ გეკითხებით ზოგადად კამერაზე აღმოჩენილი უცნობი ადამიანის იდენტიფიცირებისთვის რასაკეთებენ თქვენ დაქვემდებარებაში ყოფი დეტექტივები ო ბატონ იოსები გვპასუხობს თუ არ გვპასუხობს ესეც პასუხია და ჩვენ დრო გვაქვს მოკლე და ბატონ იოსები პასუხობთ ბატონ იოსები ну როგორც მოგახსენეთ იმას გამიგეურებ დაათვალიერა კამერა არის ცნობა და მენ ზასუბერნიანს და მაგის გამოთმო ბატონ იოსები უნდა გავიმეორო ბატონ ირაკლის კითხვა ეხებოდა შემდეგს გასაგებია რომ დაათვალიერა არის ცნობა და კითხვა შემდეგში მდგომარეობს როდესაც მსგავსი რამ ხდება დეტექტივი ათვალიერებს კამერას და იქ არის ერთ-ერთი ამოუცნობი პიროვნება. ასე დროს რა ღონისძიებებს ატარებს თქვენს დაქვემდებარებაში ყოფი, განაყოფი, რომ მოახდინოს ამ პირის იდენტიფიცირება. ეს არის კითხვა. ჩაულებრივად გრძელდება პირის იდენტიფიკაციისთვის. როგორ? ანუ კონკრეტული ღონისძიებები გვაინტერესებს, ბატონო იოსები. კონკრეტული ღონისძიებები სხვა ვითარებაშიც როგორ ხდება? კამერაზე არის ადამიანი, მნიშვნელოვანია, არ იქნება იდენტიფიცირებული და როგორ ხდება? გასაგებია, კარგი პასუხი არ არის. და აი ეს ამბები ხდებოდა და ხდება პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხდომებზე. ჩვენი სტუმრები დღეს იქნებიან ზაზა სარალიძე, ირაკლი აბესაძე ევროპული საქართველოდან, ქართული ოცნებიდან ანრი ოხანაშვილი, ჩაგოთება ზვიად კუპრავა, ასევე მე მინდა სტუდიაში ვთხოვო სალომე უგულავა ჟურნალისტი, ელისო კილაძე ჟურნალისტი, ბონდო მძინარიშვილი ჟურნალისტი, მალხაზ გულაშვილი ჟურნალისტი, გიორგი მიქანაძე საბაუნის ბიზნესის ფაკულტეტის დეკანი და გურამ შეროზია ბლოგერი საზოგადოება და ხორავას ქუჩის საქმე. მივესალმები ზაზა სარაიძეს, ის პირდაპირ ეთერში გვიერთდება. დიდი მადლობა ბატონო ზაზა, ჩვენ შევეცადეთ რომ გვეჩვენებინა ყველაზე საინტერესო კადრები საპარლამენტო კომისიის ხდომებიდან, მაგრამ მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო დღევანდელი შეხვედრის შესახებ. შეკითხვით, ვიცით რომ შეხვდით გახარიას მოადგილეს ბატონ საბანაძე, შეხვდით დეპარტამენტის ხელმძღვანელებს. ამ შეხვედრას ესწრებოდა ნინო ლომჯარია, სახალხო დამცველი, ესწრებოდა თქვენი ადვოკატი. თქვენ არისაუბრეთ ძალიან დეტალურად ამ შეხვედრის შესახებ, რატომ გთხოვეს, რომ მაგალითად ჟურნალისტებთან თავი შეგეკავებინა თუ მოსაყოლი ბევრი არაფერი იყო? მოგესალმებით, ხალხო. მოგესალმებით. მადლობა თქვენ. მოგესალმებით თქვენს სტუდიაში მყოფ სტუმრებს, თქვენ საქართველოს. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, დეტალურად ვისაუბრეთ არა მარტო მიხეილ კალანდიასთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად შევეხეთ ყველა იმ პიროვნებას, ვისი ბრალეულობა შეიძლება ეტაპობრივად გამოიკვეთოს ამ საქმიდან გამომდინარე. ხოლო რაც შეეხება კომენტარებს, აქ ჩვენ ვისაუბრეთ კონირულ დროზე, რომელი დროც განისაზღვრება ამ კვირის ბოლომდე, სადაც უნდა მოხდეს უკვე რადიკალური ნაბიჯების გადადგმა. ხოლო რაც შეეხება დეტალებზე საუბარს, ხალხატონო იგა, მინდა საზოგადოებასაც ბოდიში მოუხადო, არ შევალ დეტალებში, იქიდან გამომდინარე, რომ წინას არ მოხდეს ინტერპრეტაცია იმ თანაშაულებრივი წვლილების, ვის რა წვლილი მიუძღვის და გამოძიებას, რომ ხელი არ შეუშალო ასე რომ. შინაგან საქმეთა სამინისტრო ბატონო ზაზა, თქვენს ვერსიებს დაეთანხმა, იმიტომ რომ თქვენ გამოხედით, ძალიან კონკრეტული კომენტარი გააკეთეთ, ეხლაც განაცხადეთ ეთერში, რომ კვირის ბოლომდე ელოდებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. შინაგან საქმეთა სამინისტრო დაეთანხმა თქვენს ვერსიებს, ეს საინტერესოა. და თქვენ რა პოზიციაც ჰქონდათ შესვლამდე, ვიდრე ამ შეხვედრაზე შებძანდებოდით, იქ ალბათ ცხადია ამას იტყოდით, ამაზე დაგეთანხმა შინაგან საქმეთა სამინისტრო. ძირითადად ვისაუბრეთ საქმის მასალებიდან გამომდინარე, იმ ამოკრებილი მასალებიდან, რამდენად ამაჯერებელი იყო ეს მასალები, რაზედაც ერთობლივად შევთანხმდით იმაზე, რომ დამაჯერებელია ყველა მასალა აბსოლუტურად და ყველა მტკიცებულება.
მაგრამ რაღაც ეტაპებია გასავლელი კიდევ ამ ეტაპებს გაივლიან ამ კვირის ბოლომდე და უკვე ველოდები რადიკალურ ნაბიჯებს. ბატონო ზაზა, თქვენ დაინახეთ რეალური მზაობა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო, იგივე რომ გიორგი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრი, დაინტერესებულია ამ საქმეზე ჭეშმარიტების დადგენით. რატომ გეკითხებით? დღეს ნათია მეზრიშვილმა გახარიას მოადგილემ ასეთი განცხადება გააკეთა, რომ გადაწყვეტილება მაგალითად კალანდიასთან კალანდიას მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის შესახებ უნდა მიიღოსო პროკურატურამ. ანუ განცდა გაჩნდა აი ფარდულის თემაზეც, როცა კომისიის ხდომაზე სერგი კაპანაძე საუბრობდა კომისიის ხელმძღვანელი. იქაც გამოიკვეთა შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის აცდენილი ერთგვარად ეს ვერსიები და აი თქვენ რა დაინახეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არის უკვე მზად, რომ გადადგას კონკრეტული ნაბიჯები, მაგალითად დააკავოს კალანდია, რომლის დაკავებასაც თქვენ ითხოვთ? ანუ დღევანდელ შეხვედრამდე ფაქტია, ქალბატონო ინგარო, წინააღმდეგობას უწევდნენ ამ საქმეში შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. ანუ მე რასაც ხედავდი და ფაქტიურად ახლაც იგივეს ხედავ, რომ მაინც მაქსიმალურად ცდილობენ, რომ სხვა ჭილში წაიყვანონ ამ საქმის გამოძიება, იქიდან გამომდინარე, რომ პირდაპირ შემიძლია თქვა ვიღაცის გამოჩენის ეშინიათ ჩემი აზრით. ანუ ვიღაცა შეიძლება ისეთი ფიგურა იყოს ამ საქმეში ჩარეული, რომელიც გამოძიების ეტაპზე ამოტივტივდება და როგორც ჩანს ეშინიათ ამ ადამიანს. ეს შიში დღესაც აღმოაჩინეთ თქვენ ამ შეხვედრაზე, რომ შესაძლებელია ვიღაცის ეშინიათ, ან ისედაც საინტერესო, აი რა უთხარი თქვენ დღეს ისეთი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს შეხვედრაზე, რომ ისინი პირობას გაძლევენ, რომ კვირის ბოლომდე იქნება გადადგმული კონკრეტული ნაბიჯები? აი ესე და ესე ბოდიშ მოიხსნით, დეტალებზე არ ვისაუბრებ, იქიდან გამომდინარე, რომ ესე და ესე მე არ დამაბრალო, მე რომ ზაზას არ ალიზებ, ხელი შეგვიშალა გამოძიების ეტაპზეო. ნუ ალბათ რომოვა რა თემაზეც ვისაუბრეთ, როდესაც შეხედავთ რადიკალურ ნაბიჯებს, რომოვა ალბათ უკვე ვისაუბრებ იმ თემაზე. ანუ თქვენ არ გსურთ ამ დეტალებზე საუბარი, მე მესმის მთავარია შედეგზე აისახოს, ეს გამოძიების შედეგზე, და არავითარ შემთხვევაში მე ხვა თქვენ არ ჩაგაყენებთ იმ მდგომარეობაში, რომ გინდა თუ არა და მიპასხოთ. თავარია რომ თქვენთვის აღმოჩნდა სანდო ეს მოცემული პირობა, ანუ მისაღები უпростоრეთ, რომ გაგიჩნდათ, განცდა რომ კვირის ბოლომდე მოხდება ვიღაცების დაჭერა, იმიტომ რომ აი მაგალითად გახარია მარც თუ ისე დიდი ხნის წინ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ დაჭერები გაგრძელდებაო, ეს მისი სიტყვები იყო. დღესაც გაგიმეორეს ეს სიტყვები, რაც მაშინ მინისტრმა თქვა? მა კონკრეტულად ამ საკითხზე არ ყოფილა საუბარი, გაგრძელდება თუ არა დაჭერები, მაგრამ ფაქტია, იქიდან გამოდინარე, რამოდენიმე პიროვნებაზე ვისაუბრეთ, რომლის სამართლებრივი დევნაც უნდა დაიწყოს უახლოეს ხანში, მაგრამ ამას უკვე ეტაპები დაჭირდება, ხალბატონო ინგა, იქიდან გამოდინარე, რომ მტკიცებულებების ერთობლიობა ჭირდება. მაგრამ ამ შემთხვევაში დაზედაც არის უკვე მტკიცებულებების ერთობლიობა, ზუსტად იმაზე იყო ეს აქციაც რო გამართეს, ერთპიროვნული აქცია იყო თუ რაც იყო ამას შეიძლება არ აქვს. ფაქტიურად სამართლებრივად უკვე მიღწეულია, მივედით იმას რამდე, რომ აუცილებლად უნდა გახორციელდეს კონკრეტულ პირებზე სამართლებრივი დევნა. ბატონო ზაზა, დიახ, დაასრულეთ თქვენი მონახულება. რა შეეხება იმ ფაქტს? რომ საბოლოო ჯამში მაინც პროკურატურა უნდა გადაწყვიტოს ეს, ამას ვადასტურებ. ნუ ჩვენი კანონები და გამომდინარე ასე ყოფილია, რომ ბრალდებელი მაინც პროკურატურა არის ამ შემთხვევაში, და ნახოთ იმედია იგივე შეთხოვას არ გაიმეორეს პროკურატურა, რა შეთხოვნების დაუშვა ამ 6 თვის განმავლობაში. ბატონო ზაზა, აი კიდევ რამოდენიმე კითხვას დაგისვა თუ შეიძლება თქვენებათ. თქვენ ბძანეთ, რომ რამოდენიმე პიროვნებაზე ვისაუბრეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში შიგნით გამართულ შეხვედრაზეო. ეს მე არ გთხოვ თქვენ ახლა გვარები დამისახელეთქო, რადგან ეს არაა თქვენი სურვილი, მაგრამ ეს რამოდენიმე პიროვნება არის? ეს ადამიანები, ვიზეც ისაუბრეთ, არიან ხორავას ქუჩაზე მომხდარი ჩხუბის მონაწილეები, თუ ამ რამოდენიმე პიროვნებაში შედიან მაგალითად გამომძიებლები, სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლები, რომელთა პასუხისმგებლობა შესაძლებელია თქვენ დააყენეთ დღევანდელ შეხვედრაზე?
მოგახსენებთ ხალბატონო იგა იქიდან გამომდინარე რომ მე ჩემთვის ძირითადი მნიშვნელოვანი არის ხორავას ქუჩაზე მომხდარი ინციდენტის მონაწილეები რომლების პასუხისმგებლობა საკითხის აუცილებლად უნდა დადგეს იქიდან გამომდინარე რომ ხე თუ ბავშვების კვლელების და თანამონაწილეების პასუხისმგებლობა საკითხი დადგება ავტომატურად დადგება იქ გამოძიებლების პასუხისმგებლობის საკითხის პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხის და ვინც კი მფარველობდა ამ გამოძიებას და ვინც კი ცდილობდა რომ ასე ვთქვათ თეთრძაფებით კერავდა ამ საკითხს მაგრამ მინდა აღნიშნო ის რომ ეს უკვე გამოძიებლები პროკურორები და თანამდებობის პირების პასუხისმგებლობაში მიცემა უფრო შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის დაინტერესება უნდა იყოს და სახელმწიფოს დაინტერესება უნდა იყოს იქიდან გამომდინარე რომ ესენი არიან სახე ძალიან ძალოვანი სტრუქტურის რასაც ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ კომისიაზე ვინც კი დაიკითხა ჯერჯერობით აბსოლუტურად ტალახიასოლეს პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს აი ძალიან უხერხულად გამოიყურებიან მე ძალიან რბილად ვიტყვი მაგალითად გამომძიებლები რომლებსაც ჩვენ უსმენთ კომისიის ხდომაზე კიდევ ერთხელ გაუსვამ ხა ძალიან რბილ ლადო ამბო პრომ უხერხულად გამოიყურებიან უფრო მძიმე შეფასებაც თავისუფლად შეგვილია ჩვენ რომ გავაკეთოთ ორ კითხვას დაგისვამ და ვიცი რომ ძალიან დაღლილი ხართ და მე ენერგიას და ემოციას აღარ წაგართმევ დღეს თქვენ ბძანეთ რომ ეშინია ვიღაცას კონკრეტული პირის გამოჩენის და მიდის მცდელობა რომ აი ვიღაცას დააფარონ ხელი ვის ეშინია და ვისი გამოჩენის? ანუ შეგიძლიათ ეს მაინც მითხრათ ახლა კონკრეტულად. ვის ეშინია? ნუ ფაქტია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ეშინია თუ პროკურატურას ამას ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ ფაქტია, როდესაც ერთი თვეა უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს უპროსურად ერთ თვეზე მეტია, რაც დაიბრუნა ძიებაში ეს გამოყოფილი საქმე, უნდა გამოვლენილიყო აქამდე უკვე ფაქტიურად მიხეილ კალანდიას ბრალეულობა და კონკრეტული პირების, ნუ სახელდაგვარებს არ დავასახელებ, იქიდან გამომდინარე, რომ არასუწონები არიან. ფაქტია, რომ ხელსაფარები და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ არ მისცემ პასუხისმგებლობაში. ესე იგი, მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ აბსოლუტურად ისევ და ისევ ხელახლა არის მცდელობა ამ საქმის შეკერვის, რომ გარკვეული პირები არ აღმოჩნდნენ პასუხისმგებლობაში. აი თუნდაც მაგალითად პირდაპირ ვიტყვი მიზა სუბელიანზე, რომელიც აბსოლუტურად ფიგურირებდა ამ საქმეში და მაქსიმალურად ეცადა ამ საქმის შეკერვას, მაგრამ მიზა სუბელიანი როგორ ჩანს აღარ არის ისეთი მძიმე ფიგურა ამ საქმეში, ვიდრე ვიღაცები. ვიზი არის საუბარი, ჯერ ვერ ვიტყვი ამას, მაგრამ სხვაზე არის ისეძე, ვიდეც აქამდე არ გისაუბრია. ფიქრის დონეზეც კი არ ვიცი, ვინ შეიძლება იყოს უფრო ზემოდან ჩარეული ამ საქმეში. მაგრამ სხვაზე არის ვიდეც აქამდე არ გისაუბრია, ბატონო ზაზა, აქამდე არ გისაუბრია, არც მისაუბრია და არც მისაუბრია და არც გამიფიქრები არაზრს იმართი რომ გითხრათ, არ ვიცი, ჯერჯერობით ვერ ვფიქრობ, ვინ შეიძლება იყოს. იქიდან გამოდიარ მიზასუბელიან დაკავებულია პასუხისმგებლობაში, მიცემული, მაშინ რა უშლით ხელს, რომ კალანდია მიეცეს პასუხისმგებლობაში და დანარჩენი მონაწილე პირები მიეცეს პასუხისმგებლობაში. ეს ძალიან დიდი კითხვა ისმის, რა კითხვაზე ჯერჯერობით პასუხი ვერ მიიღებ. ბატონო ზაზა, მე ეხა წავიკითხავ, რაც ჩამოვწერე და უშუალოდ რაც გამოიკვეთა ამ საგამოძიებო კომისიის ხდომებზე და იქნებ დაამატო თუ კიდევ რაიმე გამომჩება. ანუ რა უნდა გააკეთებინა გამოძიებას და რა არ გააკეთა? აი რაღაცნაირად ჩამოწერილი მაქვს 11 საკითხია, არ დაკითხეს თვითმხილველები, დაკითხულ თვითმხილველებს ვისაც აღარ ახსოვდა გარკვეული დეტალები, გასახსენებლად არაჩვენე ეს ვიდეო მასალა. მესამე ჯგუფში მონაწილე 25 ბავშვიდან გაიჭიკა მხოლოდ 5-ის ბინა, მე-4 არ ჩატარებულა საგამოძიებო ექსპერიმენტები, მე-5 შემთხვევის ადგილიდან არ არის აღებული სისხლის კვალების ნიმუში, მე-6 არ არის ამოღებული ჯგუფში მონაწილე პირების მობილური კომპიუტერული ტექნიკა, ქსელური მიმოწერები, სატელეფონო საუბრები, მე-7 სასამართლო ექსპერტიზა, როგორც ირკვევა, არ ჩატარებია ჯგუფში მონაწილე ყველაფრის და მათ ტანსაცმელს, მე-8 შემთხვევის ადგილიდან დროულად არ მოხდა ვიდეო მასალის ამოღება, მე-9 და თქვენთვის მთავარი ფარდული დაანგრიეს, მე-10 არასწორი კვალიფიკაცია აქვს მინიჭებული ჯგუფში მონაწილე მიხეილ კალანდიას და კიდევ ერთ არასრულ წლოვანს გმს და ბოლო არ აღიძრა საქმე მეორე დაჭრის ფაქტზე. დაამატებთ კიდევ რამეს და დაგემშვიდობებით. რამოდენიმე ერთ-ორ იმას შეგისწორებთ კითხვას, ბატონო იგა, პირველი კითხვა თქვენი იყო რომ არ დაიკითხა, შემახსენთაბა პირველი კითხვა ზუსტად როგორ იყო? არ დაკითხეს თვითმხილველები, დიახ. დაკითხეს, მაგრამ
მომეტალურად გაქრა ამ თითხოელების ჩვენებებიც და გაუქმეს და დაკითხეს სადღაც ორი კვირის შემდეგ, 15 დღის შემდეგ. თუმცა ყველა არ დაუკითხავს, მაგალითად ნიკა ვაჩეიშვილი ჩვენს ეთერში ამბობდა, რომ ის საერთოდ არ დაუკითხავდა. ყველაზე მთავარი ის არის გალბატონი ამ შემთხვევაში, რომ 1 დეკემბერს, როდესაც მე სამაყოფოში ვიყავი, პერიოდულად ვიყავდა ბავშვები დასაკითხად აბსოლუტურად, ყველა დაკითხულია, ყველა გამოკითხულია, მაგრამ საქმის მასალებში მათი ჩვენებები არ არსებობს. იქიდან გამომდინარე, ვიღაცამ წაიკითხა როგორ ჩასაჩენები, არ მოეწონა, დაახევია, ან გადაყარა, ან თაროზე შემოდოდა, განაახლეს ხელახლა დაკითხვა, ვისაც აწყობდა იმის მიხედვით გამოკითხული ყველა ბავშვები და ზუსტად ის ჩვენებები მიეცა საჩვენებებით მათ აწყობას. მადლობა. მოკლედ ველოდებით კვირის ბოლომდე რა კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამს, როგორც შეკვირდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და ამ შემთხვევაში თუ არ იქნება გადადგმული ეს კონკრეტული ნაბიჯი, თქვენ რას აპირებთ? დარწმუნებული ვარ, ქალბატონო ინგა, რომ აუცილებლად იქნება გადადგმული ეს ნაბიჯი. ძალიან საინტერესო, ახლა მე ძალიან მაინტერესებს ეს დეტალები, რის გამოც თქვენ დღეს პირველად ასე თამამად აცხადებთ, აქამდე ასე დაჟინებით არ გითქვამთ პირდაპირ ეთერში, რომ დარწმუნებული ვარო. ღმერთი თქვენსკენ, მე მინდა რომ ისე დასრულდეს ეს გამოძიება, რომ კითხვები აღარ დაგჩეთ, ბატონო ზაზა. კარგი ბრძანდებოდე, დიდი მადლობა. ეს იყო ზაზა სარალიძე. მე 2-ოდე წუთში გადმოვალ შეკითხვით. 2-ოდე წუთში კი არა, ეხლა მინდა თითოეულ თქვენგანს დაგისვათ პირველი შეკითხვა და შემოგვიერთება უკვე ირაკლი აბესაძე, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აქტიურია ამ კომისიის ხდომზე. მოდით ის უკვე ხაზია მოусმენ მას და შემდეგ გადმოვალ თქვენთან, თუ შეიძლება შეკითხვებით. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაც თემაში მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა საპარლამენტო კომისიის ხდომები, რომელსაც ჩვენ ვუყურებთ პირდაპირ ეთერში. მითხარით, მე როგორც ერთ რიგით მოქალაქეს გამიჩნდა კითხვა, რასაც ჩვენ ხედავთ ეს არაკვალიფიციურობაზე მეტყველებს, თუ ეს გაყალბებულ გამოძიებაზე მეტყველებს? მარტივად გიპასუხებ, თქვენ ჩამონათვალი გაუკეთეთ ბატონ ზაზას, თუ რა გამოიკვეთა, რა აუცილებელი საგამოძიებო მოქმედებები არ ჩაატარა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პროკურატურამ პირველივე დღეებში. ძალიან მოკლედ ჩამოვთვლი, არ დაიკითხნენ თვითმხილველები, არ დაიკითხნენ ჩხუბში მონაწილე ყველა არასოციოვანი, არ ამოიღეს ტელეფონები, არ მოусმინეს მათ სატელეფონო საუბრებს, არ ამოიღეს კომპიუტერული ტექნიკა, ყველა სტანსაცველი და ასე შემდეგ. საერთოდ არ გამოუკითხავთ თვითმხილველების შემთხვევა სხვა ადგილებზე, მაგალითად სადაც არასრულწლოვნები ასე ვთქვათ საუბრობენ მომხდარზე, დანასრეცხავენ, ტასაცმელს ირეცხავენ, სისხლს იბანენ და ასე შემდეგ, ის შემთხვევის ადგილი დათვალიერებულიც კი არ აქვთ. ანუ აი ამდენი დეფექტის პირობებში ჩვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში და წინა შეხვედრებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის უფროსი და მისი ქვემდგომი ასე ვთქვათ პოლიციელები გვიმტკიცებდნენ, რომ ეს იყო საგამოძიებო ტაქტიკა. აი ეს არის პასუხი ქვეშ შეკითხვაზე. დიახ, ეს კეთდებოდა შეგნებულად, რა თქმა უნდა, პოლიციას აქვს ახსნა და განმარტება, რომ ეს იყო საგამოძიებო ტაქტიკა, რომის შედეგადაც მათ თითქოს საქმე გახსნეს, მაგრამ გახსნეს თუ არა საქმე, ეს საზოგადოებას ამაზე თავის აზრი აქვს. სამართლებრივ დასკვნას მე არ ვიჩქარებ და რა თქმა უნდა ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილებაში ავსახავთ, გაიხსნა თუ არა აი ამ მნიშვნელოვანი დეფექტები წარმართული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად, რომელსაც თურმე თავისივე აღიარებით შეგნებულად უშვებდნენ საგამოძიებო ორგანოების წარმომადგენლები, ამან მოიტანა დადებითი თუ უარყოფითი შედეგი იმისათვის, რომ ორი არასოციალური კვლელობაზე კითხვისნიშნები არ დარჩენილიყო. ამაზე კიდევ ვიმეორებ, ამას რიტორიკულ შეკითხვად დავტოვებ და დღეს საზოგადოებამ თავად განსაზუსტა, თავად უპასუხო. ძალიან მარტივ მაგალითს მოგიყვანთ ინგა. აი დღეს და მე ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე მინდა გადავიდე, რომელიც დღეს კომისიაზე გამოიკვეთა. აი ძალიან მარტივად შევეცდები, რომ ავხსნა. არასოციონების ტელეფონები არ ამოვიღეთ და მათი მიმოწერა 1 დეკემბერს ზაზეთ საუბრობდნენ არ გავშიფრეთ, იმიტომ რომ მათთვის საშუალება მიგვეცა საუბარი გაეგზელებინათ ერთმანეთშიო, გვეულება პოლიციის წარმომადგენელი, თუმცა ამ საუბრის გაგზელებას მიყურადება სჭირდება ფარული საგამოძიებო მოქმედების ჩატარება, მარტივად უკვლოდ მოსმენაზე ჩართვა, რაც მათ არ გააკეთეს და გვეუბნებიან რომ ამის სტანდარტს კანონი არ ეძლეოდაო. ანუ ერთის ხუთ ტელეფონი დაუტოვეს რომ ესაუბრათ და მეორეს რომ ამ საუბრის მოსმენას თურმე ვერ განახორციელებდნენ. ეს რომ ასეც იყოს
მაშინ ბოდიში, მაგრამ სულელური ნაბიჯია. დატოვო ტელეფონი, მაშოდესაც იცი, რომ არ გაქვს სტანდარტი მისი მოსმენის. მაგრამ რაც შეეხება სტანდარტს, აქ რა თქმა უნდა სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ტყუიან, იმიტომ რომ იმავე პერიოდში, იმავე არასრულწლოვნების მიმართ, იმავე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის, იმავე მუხლით, რომელიც არეგულირებს ფარული საგამოძიებო მოქმედების ჩატარების სტანდარტს, მათ ჩატარებული აქვს სხვა ფარული საგამოძიებო მოქმედება, კერძოდ 4 მათგანი მათ ფარულად გამომძიებელზე დამაგრებული ფარული კამერით ჩაწერეს მათი საუბარი და ეს არის ისეთივე ფარული საგამოძიებო მოქმედება, როგორც იქნებოდა ამ არასრულწლოვნების ტელეფონების მოსმენა. ეხლა დღეს ჩვენ ქვეყანაში თუ ვინმეს უყურებს და ვინმე მოსმენის სტანდარტზე საუბრობს, ოდესაც საზოგადოებას კარგად იცის რა ძიმე სიტუაცია გვაქვს ამ მიმართულებით, ეს ასე ვთქვათ ზოგადი შეფასებებს, მაგრამ რაც შეეხება სამართლებრივად და კონკრეტულ ტყუილს, რასაც შეიძლება საქმეს თუ პროკურატურის წარმომადგენლების საუბრობს, რომ მათ სურდათ მოსმენა, მაგრამ სტანდარტი არ ქონდათ, ეს ძალიან ნათლა ჩანს, ოდესაც ერთ შემთხვევაში მათ ეს სტანდარტი აღმოაჩინეს და ფარულად ჩაწერეს არასრულწლოვნები, მეორე შემთხვევაში, ოდესაც ტელეფონების მოსმენა კრიტიკულად აუცილებელი იყო, რომ გაგვეგო რაზე საუბრობდნენ ისინი პირველ საათებში და პირველ დღეებში მომხდარიდან, მათ ეს არ მოისურვეს. არ შეიძლება ერთიწოთ მათი ტაქტიკის ნაწილი იყო, როგორც მათ აღნიშნეს. მე მაინც თქვენ მითხარით, რომ ჯერჯერობით თავშევიკავებო ამ შეფასებისგან, მაგრამ აი ზაზა საუბრობდა წეღან ეთერში ვიღაცის ხელის დაფარებაზე და თქვენ გააქვთ ასეთი განცდა, რომ ვიღაცის ან ვიღაცეებისთვის ხელის დაფარების გამო, მოდით მე უფრო თამამი რო იყო თქვენ შეფასებებში, ვიდრე დასრულდება ეს კომისიის ხდომები, ნინო ლომჯარიას სიტყვებს მოვიშველიებ, თეთრი ძაფებით შეკერეს. ან თეთრი ძაფებით გაკეთებული საქმე. ნათელია, დიახ. ანუ გააქვს განცდა, რომ თემაზე გადავალ და ხელსაფარებენ? კი. მოდით იქ გამ მე თუ შეიძლება აი მეორე გარემოებას ვიტყვი ძალიან ხაზგასმით და შემდგომ შევაფასებ, არის ეს ვირმეზე ხელის დაფარება თუ არა და საზოგადოებას და პირადად თქვენს უკეთესად ასე ვთქვათ წარმოიდგენთ რა სიტუაციასთან გვაქვს საქმე. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, უფრო სწორად პირველხარისხოვანი მნიშვნელობის, რაც დღეს საგამოძიებო კომისიამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაადასტურა. როდესაც გზანდებოდა პროკურორი ფხაკაძე კომისიის დაკითხვაზე, მან ფარდულის ეპიზოდის აღწერისას, რომელიც ყველაზე საკვანძო მომენტია და სადაც ყველაზე ბევრი კითხვის ნიშანი ჩანს, ხო, ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე ბევრი კითხვის ნიშანი დარჩა დავით სარალიძის კვლელობასთან დაკავშირებით, რომელიც მოკლული იქნა იმ ფარდულში, რომელიც შემდგომ გამოძიების დასრულებამდე იქნა დანგრეული. აი ამ ფარდულში მყოფი პირების ვინაობა ჩხუბის განმავლობაში არის საკვანძო მომენტი იმ შემთხვევის გახსნისთვის, თუ ვინ მოკლა დავით სარალიძე, და ყველამ კარგად იცის, რომ ჩვენ უკვე წარვადგინეთ რეკომენდაცია არასრულწლოვან მკს, თუმცა ის ახალსრულწლოვანია, მაგრამ მაინც ინიციალებით დავასახელებ მიმართ ბრალის წარდგენის შესახებ, იმიტომ რომ ის თავისივე ჩვენებით და სხვა მოწვევის ჩვენებით იმყოფებოდა. დიახ, აი მაგაზეც ვიტყვით, სხვა ძალიან მნიშვნელოვან მომენტს მითხა გაუსვა ხაზი. რომელიც თავისივე ჩვენებებით და სხვა მოწმეების ჩვენებებითაც ჩხუბის დაწყებიდან ჩხუბის ბოლომდე იმყოფება ფარდულში. ბატონი ფხაკაძე, ოდესაც ზანდებოდა გამოკითხვაზე, ბატონმა ფხაკაძემ ეს სიტუაცია ასე აღწერა, ასე, რომ მკ 8-9 მეტრის დაშორებით, ანუ ფაქტიურად ეზოს ბოლოდან უყურებს ფარდულში მიმდინარე ჩხუბს, ხედავს, როგორ უტყავს უკვე ერთ-ერთი მშავდებული გბ დანას დავით სარალიძეს და შერბის ფარგულში 8-9 მეტრიდან. დღეს ჩვენ გამომძიებელ შინაგან საქმეთა სამინისტროს გამომძიებელს, რომელსაც თავიდან ბოლომდე აწარმოა ამ საქმის გამომძიება, დავუსვით შეკითხვა. რეალობას შეესაბამება თუ არა განცხადება, რომ რომელიმე მომენტში მკ იმყოფებოდა ფარგულიდან ჩხუბის მიმდინარეობისას 8-9 მეტრის დაშორებით და გამომძიებელმა გითხრა, რომ ეს ასე არ არის და ის არც ერთ მომენტში ჩხუბისას 8-9 მეტრში დაშორებული არ იყო. გამომძიებელი ირაკლი ფიფია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმოადგენს, ხო? ვიზეც ეხა თქვენ საუბრობთ, პროკურორი ზვიად ფხაკაძე წარმოადგენს პროკურატურას. ანუ თქვენ ეხა რას ამბობთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა ვერსიას უყვება გამოძიებას და პროკურატურას სხვას? და დღეს ნათია მეშვიმა რომ თქვა, რომ დევნაო კონკრეტული სისხლის სამართლებრივი დევნის შესახებ გადაწყვეტილების მიღება შინაგან საქმეთა სამინისტროს კი არა პროკურატურის ვალდებულებაო, ესე იგი გაემიჯნენ ერთმანეთს? ამას გეკითხებით სამ მე არ ვიცი, ქალბატონი მეზუშვილის განცხადება პროკურატურისგან გამიჯოს ნიშნავდა თუ არა. რაც შეეხება ამ კონკრეტულ სიტუაციას,
საგამოძიებო მოქმედებებისას ას გულისხმობს მოწმის დაკითხვა, მოწმე რასაც ყვება იმას ასახავდა შინაგან საქმეთა სამინისტრო იმ კონკრეტულ შემთხვევებში რომელ მოწმეთა ჩვენებებზე ჩვენ საუბრობ, შემდგომ პროკურატურამ შეცვალა ეს ვერსია იმისათვის რომ მთლიანად გამოერიცხათ მკ-ს პასუხისგებლობის საკითხი რომელიმე მუხლით, თუნდაც იმ მუხლით რომელზედაც ჩვენ საუბრობთ თუ სხვა რომელიმე მუხლით, თუ ის ფარდულში იმყოფებოდა და ფიზიკურ შეხებულობაში იყო დავით სარალიძე, ანუ პროკურატურამ მთლიანად წადა რომ თუნდაც საგამოძიებო ასე ვთქვათ პროცესში მოპოვებული ის წირი მტკიცებულებები რომელიც ნამდვილად არასაკმარისია და არ სამწუხაროდ უკვე უპასუხო დარჩა ბევრი შეკითხვა საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების სრულყოფილებასთან დაკავშირებით და უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ არასრულყოფილად იქნა ჩატარებული გამოძიება აი თუნდაც ამ არასრულყოფილი გამოძიებით მოპოვებული მასალების აბსოლუტურად საწინააღმდეგო ვერსია შეთავაზა ირაკლი ეს იგი ხვაკი გევდა უნდა დაგემიროთ სწორედ მათი ტენდენციურობის მაჩვენებელი კი აი დავასრულებ უბრალოდ რაზე თქვენმე შეკითხვა დამისვით არის თუ არა ტენდენციური გამოძიება დიახ სამწუხაროდ ეს კონკრეტული შემთხვევაც ადასტურებს რომ გამოძიება არის ტენდენციური ვის სასარგებლოდ რატო ვისი ჩარევით ეს არის შეკითხვები რომელზედაც საგამოძიებო კომისიამ კიდე უნდა აწარმოოს გამოკითხვები კიდე უნდა აწარმოოს შესაბამისი ქმედებები და როგორც უკვე გითხარით შუალედურ ეტაპზე ან საბოლოო დასკვნაში ვეცდებით რომ ყველა შეკითხვას მადლობა მადლობა და ძალიან მოკლედ მიპასუხე თუ შეიძლება აი ამ თქვენს რეკომენდაციებში ფიქრობთ რომ დადგება გამომძიებლების მაგალითად იგივე პროკურატურის ან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელთა პასუხისმგებლობის საკითხი თუ ეს შეკითხვები, რასაც ჩვენ აქამდე ვსვამთ, დარჩა უპასუხოთ და ამ თუს უბრალოდ ვამბობ ფორმალობისთვის, იმიტომ რომ კომისია რა თუს ამბობთ, ეხლა ვერ გავიგე. ამ წუთას ამბობდით, რომ ფხაკაძე სხვა რამეს მიყვებაო, გვიყვება და შინაგან საქმეთა სამინისტრომ სულ სხვა რამე მოყვაო. აი ეს ყველაფერი იწევს მაგალითად თქვენში იმ განცდას, რომ ვიღაცის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადეთ. ამას იმიტომ არ გეკითხებით, რომ მე ძალიან გასულებული ურთიერთობა მაქვს პროკურატურასთან. მაინტერესებს კონკრეტულად აი ამ საკითხი ვისი პასუხისმგებლობა იკვეთება. პასუხისმგებლობის საკითხი იმ სერიოზული პასუხგაუცემელი შეკითხვებისთვის, რომელიც გამოძიების მიმართ არსებობს, აუცილებლად დადგება როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების, ისე პროკურატურის წარმომადგენლების. კონკრეტულად რომელი გამოძიებლის, რომელი დეპარტამენტის უფროსის, რომელი მინისტრის მოადგილის, რომელი მინისტრის, რომელი პროკურორის მოადგილის, რომელი პროკურორის და რა დოზით პასუხისმგებლობის საკითხი დადგება. ამას მე ხარ რა თქმა უნდა კონკრეტულად ვერ გეტყვით, ამას ჭირდება გაგრძელება ჩვენი კომისიის მუშაობის და ეს აისახება პერიოდულად როგორც შუალე დასრულებში ეს საბოლოო დასრულება. რა თქმა უნდა, იმ გამოუძიებელი გარემოებებისთვის, რომელსაც ვეღარ აღვადგენთ სამწუხაროდ და ვეღარ გამოვასწორებთ, ვეღარ წავიკითხავთ კონკრეტულ სატელეფონო მიმოწერას, რომელიც თავის დროზე უნდა წაგვეკითხა, ვეღარ მოუსმენთ იმ საუბრებს, რომელიც 1 დეკემბერს შედგა, იმიტომ რომ თავის დროზე უნდა მოგვესმინა, ასეთი გამოუსწორებელი, ასე ვთქვათ, შეცდომებისთვის, რომელიც საგამოძიებო საქმიანობისას იქნა დაშვებული, რა თქმა უნდა, კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი. მადლობა, ირაკლი, ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვიტყვი ეს ჩემი აზრია, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვუხურებთ აი ამ დაკითხვების სერიალს და ესაც ჩვენს უამრავ კითხვას წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ირაკლი აბესაძე, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც ძალიან ერთ-ერთი გამორჩეულად აქტიური არის ამ კომისიის ხდომაზე. უნდა მოგვიანებით ჩვენ მოусმენთ ქართული ოცნების წარმომადგენელს ამავე კომისიაში. მანამდე მადლობას გადაგიხდით, რომ ხართ ჩემთან ერთად. მე მინდა მოვისმინო თქვენგან შთაბეჭდილება, შეკითხვები და დასკვნა, რომელიც გიჩნდებათ ხორავას საქმის გარშემო. მოდი დავიწყებ აი ამ პრინციპით სალომე უგულავასგან. სალომე, გისმენთ. ინგა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვან საქმეზე ვლაპარაკობ ჩვენ და აი კომისიის მნიშვნელოვანი კადრებიც ამოიღეთ და აჩვენეთ. კარგია რომ ესაა ჩვენეთ, იმიტომ რომ ყველა ვერ უყურებს ესე რამდენიმე საათიან მოსმენებს და ჩვენ რასაც ვხედავთ, ეს არის სრული კატასტროფა. მე არ მგონია, გულწრფელად ვამბობ, ქართულ ოცნებას რომ სწოდნოდა რომ ჩვენ ამას ნახავდით პირდაპირ ეთერში, ამას დათანხმებოდა. ქართულ ოცნებას დათანხმება მოუწია. ქართულმა ოცნებამ რა მაგალითად ვეშაპები, ნუ ეხა არც სრული გაგებით ვამბობ და არც კარგი გაგებით, ლაპარაკობ აი მათი გამოცდილები წლების, ვინ შეყავდა უმრავლესობაში იმ კომისიის თონა. ქართულ ოცნებას არ ვიდავიწყებ, იმით რომ მათ მოუწია დათანხმება, ეს არ იყო მათი სურვილი რასაკვირველია, მაგრამ რომ სწოდნოდათ რომ
ეს პროკურორები, ეს გამომძიებლები იმ ვერსიასაც კი, რასაც ისინი გვთავაზობენ, ასე დაულაგებლად, ასე გაუგებრად და ასე სამარცხვინოდ შემოგთავაზებდნენ, ამას არაფრის დიდებით არ დათანხმდებოდნენ. ჩვენ ერთი საქმის ხარვეზები არ ვიხილეთ, მხოლოდ ჩვენ ვიხილეთ სისტემის კატასტროფა, არაკომპეტენტურობა, არათანმიმდევრულობა, არაკეთილ სინდისიერება. მარტო ამ საქმეზე კი არა, ამათ გამოძიებულ საქმეს ვინ ენდობა? პროკურორ ფხაკაძის საპროკურორო მეთვალყურეობას ამის შემდეგ ვინ ენდობა? ჩემთვის არის წარმოუდგენელი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ დღეს ვნახეთ, თქვენს ახსენეთ ეს და ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ერთი ვერსია, სად იდგა კალანდია და პროკურატურას ჰქონდა მეორე. ანუ არა მხოლოდ ის, რომ რაღაცები ვერ გამოიძიეს, რაც გამოძიებული ჰქონდათ, რაც ჩვენებებში ჰქონდათ, ერთი ცენტრიდან მეორე ცენტრში უკვე მოხდა მისი ფაბრიკაცია და ასე გაარიდეს კალანდიას საქმეს. პროკურორი ფხაკაძე მას იცავდა, როგორც კალანდიას დაცვის მხარე. ადვოკატი ვერ დაიცავდა, ასე. მადლობა სალომე ბონდო, თქვენთან გადმოვალ. იგივე შეკითხვით, პრინციპში ყველას ერთი და იგივე შეკითხვა მინდა რომ დაგისვათ და შთაბეჭდილება დასკვნები კითხვები რა გაგიჩნდათ ამ საქმესთან დაკავშირებით. ამდენი ხანია ვუყურებთ ამ ყველაფერს. საღამშვიდობის და მივესალმები მაყურებელს და მსმენელს. შარშან 1 დეკემბერსვე მე გამიჩნდა ერთი აზრი და გამოვიტანე დასკვნა მაშინვე. მე არა მაქვს რაღაც წინასწარმეტყველების პრეტენზია, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს ფილმი როცა აყვავდა ნუში. და მაშინვე მივხვდი რომ ამ საქმეში პრესტიჟული სკოლის მოსწავლეებიდან 20 თუ 30 ბავშვი მონაწილეობდა მთელ ამ აურზაურში, რომელიც სამწუხაროდ საშინელი დანაშაულით კვლელობით დასრულდა და ტრაგედიით, და იქ აუცილებლად იქნებოდნენ ვიღაცის შვილები, რომლებიც შეეცდებოდნენ საკუთარი შვილების დაცვას, და ეს მართლაც ასე მოხდა. თავიდანვე ჰქონდათ. თავიდანვე თქვენ ჩვენ სტუდიაშიც გისაუბრეთ ამ თემაზე, თავიდანვე ერთი წამითაც არ მეპარებოდა ეჭვი, რომ ჩვენ ცხოვრობთ იმ საზოგადოებაში, რასაც ქვია ეს პოსტკომუნისტური თუ პოსტსაბჭოთა საზოგადოება, რომელიც ამ თვალსაზრისით ძალიან სერიოზულად არის გარყვნილი და სრულიად ბუნებრივია. პროკურორებიც, პოლიციის უფროსი შვილი იქნებოდა, იქ აღვდლის შვილია და ვიღაცის შვილია, თავიანთი შვილების დაცვას შეეცდებოდნენ. იცი რა არის, ინგა? ამ ადამიანებისთვის საქართველოს შვილების დაცვა არ ნიშნავს არაფერს. ჩემთვის ეს არის პრობლემა. ტრაგედიაა, გასაგებია დადუნაშვილების ოჯახისთვის და სარალის ოჯახისთვის საშინელი ტრაგედია მოხდა, მაგრამ ჩვენ თუ ამ ტრაგედიიდან სერიოზული დასკვნები არ გამოვიტანეთ და თუ უპირველესად ხელისუფლებამ არ იფიქრა, თუ ჩვენ ყველა ცნობილი ადამიანები ვიქნებით თუ ნაკლებად ცნობილები, არ ვიფიქრეთ როგორ შეიძლება ამ მდგომარეობიდან გამოსვლა, ჩვენ მომავალშიც არაერთი ტრაგედიის წინაშე დავდგებით. პელეს ძალიან დიდ პატივს სცემს, აი ზუსტად ამ პერიოდში გავრცელდა ერთი თვის წინ ინფორმაცია, პელეს ძალიან დიდ პატივს სცემს ბრაზილიის პრეზიდენტი. იცი რატო? იმიტომ რომ არ მივიდა და თავისი შვილის შეწყალება არ სთხოვა. ეს დამოკიდებულება საქართველოსი უნდა გაჩნდეს, რომ თუ ვიღაცის შვილმა დანაშაული ჩაიდინა, იმ ბავშვს ხელი არ უნდა დააფარონ. იცით რატო? იმ ბავშვმა მოკლა ამ კვლელობაში მონაწილეობა მიიღო, ხო, დადუნაშვილი და სარალიძე, ხო? მისი მშობლები ამ ბავშვებს ყოველდღე კლავენ, როდესაც ხელს აფარებენ. ეს აბსოლუტურად არასწორი მიდგომაა. თუ ადამიანმა დანაშაული ჩაიდინა, თუ ადამიანმა შეცდომა დაუშვა, გამოსწორება შესაძლებელია, უნდა გამოასწოროს, მაგრამ თუ დანაშაული ჩაიდინა, უნდა დაისაჯოს. ხევისბერი გოჩა გაგიჟდა, შვილი მოკლა, იმიტომ რომ მისმა შვილმა განზრა ხუ არ გააკეთა, ეს არა? მაგრამ შვილი გაწირა. მიდგომა ძალიან მნიშვნელოვანი. მატეო ფალკონეს მაგალითი, ხო? ასეთი მაგალითები არის ლიტერატურაში, ასეთი მაგალითები ცხოვრებაშიც არის, როდესაც ადამიანები შვილს ხელს არ აფარებენ, იმიტომ რომ ეს საბოლოო ჯამში გადამდები ხდება. წარმოვიდგინეთ, ხელისუფლებაში ის მირზა სუბელიანი, ხო? სრულიად ბუნებრივია, სუბელიანმა პირველივე ეტაპზე არ მჭირდებოდა მე არ წითელი მანქანა შევიდა, შავი მანქანა გამოვიდა, ეჭვიც არ მეპარებოდა, როგორც კი გაჩნდა სახელი და გვარი სუბელიანი, მაშინვე ერთი წამით არ მეფიქრია, რომ დაიწყებდა სუბელიანი მოქმედებას. დაიწყებდა მოქმედებას მაშინვე სუბელიანი. ერთი საათის შემდეგ, როგორც კი დაიწყო კვლელობა. ამაში ჩართავდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც პირველ ეტაპზე ამ საქმით იყო დაკავებული.
შემდგომ უკვე პროკურატურას ბუნებრივია ის დაესწრებოდა თავისი შვილის დაკითხვას, იმიტომ რომ არასრულწლოვანია და ესწრებოდა კიდეც. წარმოვიდგინეთ, ხელმძღვანელი ესწრება მისი შვილის დაკითხვას, რომელსაც მისი ხელქვეითი აწარმოებს. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნიუანსია. ისეთი, რომელიც ჩვენ ბუნებრივად გვიჩენდა ამ ეჭვსა. ეს ეჭვები რა არის, იცით, მარტო სუბელიანის პრობლემა არ არის. ეს არ არის მარტო მითუმეტეს სარალიძის პრობლემა არ არის მარტო. ეს არის ზოგადად საზოგადოების პრობლემა. როდესაც ჩვენ მზად ვართ ჩვენ შვილს დავაფაროთ ხელი, თუნდაც საშინელი დანაშაული ჩაიდინოს. გეთახმებით, მე ოდნა მოგვიანებით კიდევ მექნება დამატებით რაიმე შეკითხვები თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით თქვენთან კითხვა. მანამდე სალომე რაზეც საუბრობდა მაყურებლისთვის ერთხელ კიდევ მოუყვები 2018 წლის 24 იანვარს მაგალითად სათვალთვალო კამერის დათვალიერების ომში, სადაც ბრალდებული თენგიზ კალანდია და მასთან ერთად მყოფი მირზა სუბელიანი არიან ასახული. სუბელიანი არის მოხსენიებული უცნობ მამაკაცად. ნუ აი ამაზე ვლაპარაკობთ. უკვე გადამდგარი, ხო, უკვე გადამდგარი იყო ამ დროისთვის სუბელიანი, იგი გადადგა 4 დეკემბერს თუ არ ვცდები, მომხდარიდან სამ დღეში, მაშინ როდესაც 2000 ეს იყო თუ არ ვცდები 2017 წლის 4 დეკემბერი, მან დატოვა თანამდებობა. კი ბატონო. ეხლა გადმოვდივარ, კი ბატონო ელისო, დაასრულოს. სალომე და გადმოვდივარ. კითხეს როგორ ახდენთ იდენტიფიცირებას, ხომ თავი გამოიშტერეს და თქვეს რომ ვერ ვიცანით და კითხეს ზოგადად როგორ ახდენთ უცნობი ადამიანის იდენტიფიცირებას. სამ ადამიანმა ჩახარა თავი, სამმა წარმომადგენელმა, შინაგან საქმეთა სამინისტროსი და პასუხი ვერ გასცეს. ეს არ არის რომ ვერაფერი ვერ გააკეთეს, ეს არის ის რომ მათ არ უნდათ ამ უცნობს. მადლობა, გადავდივარ ელისო კილაძესთან. ელისო, აი ამ ყოლაფრის ფონზე იცით რა, აი თავიდან რა იყო პირველი დღიდან უკვე აზრს კარგავს ეს შეკითხვები განვითარებული ყოველდღიური პროცესების ფონზე. თქვენი დასკვნა, თქვენი ანალიზი როგორია? რა იყო პირველი დღიდან? პირველსავე დღეს მთავარი პროკურატურა დაადგა საქმის გაყალბების გზას და რატო? მონდოს ქონდა ვარაუდები, მაგრამ მე ვიყავი ის პირი, რომელმაც პირველსავე დღეს საღამოს 1 დეკემბრის გავრცელა ინფორმაცია, მივიღე ინფორმაცია და გავრცელე იმ წამსვე იმის თაობაზე, რომ ჩხუბში მონაწილეობდა და გამოძიება უკვე ხელს აფარებდა პროკურატურის მაღალჩინოსნის. მე ვიცოდი მისი ვინაობაც და მისი შვილის სახელი და გვარიც ბუნებრივია, მაგრამ წერდი ინიციალებით და მიდიოდა, იწყებოდა საქმის შეკერვა. და რა მოხდა? რა მოხდა და მეორე დღეს, დღის პირველ ნახევარში საქართველოს პროკურატურა მიპასუხა გამაოგნებელი განცხადებით. მიწოდა მე უპასუხისმგებლო პირი ვინაობის დასახელების გარეშე, რომ სოციალურ ქსელში ვავრცელებ თურმე არასწორ ინფორმაციას. სიმართლე გითხრათ, მე როდესაც ეს ინფორმაცია მივიღე, ვერ დავიჯერე, იმიტომ რომ მე ვიცოდი მირზა სუბელიანი საჯათასრულების დეპარტამენტის გენერალური ინსპექციის უფროსის პოსტიდან გადადგა იმ მრავალსერიანი მასალების გამო, რომელიც გამოქვეყნდა ქრონიკა პლუსში და მედიაც ძალიან აქტიური იყო იმ პერიოდში, და არ ვიცოდი თუ მირზა სუბელიანი მუშაობდა საქართველოს მთავარ პროკურატურაში საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე, იყო დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე. ანუ უკვე სახეზე იყო ფაქტი იმისა, რომ აქ არავინ სიმართლის პოვნას არაპირებდა. რატომ დაანგრიეს ფარდული? ჯერ ეს ერთი კონკრეტული პასუხი ამ კითხვაზე, ვინ დაანგრია ფარდული? მე მეზობლებსაც ვესაუბრე იქ და ლამის ყოველდღიური კომუნიკაცია მაქვს იმ ადამიანებთან, ჩემი მეზობლებიც არიან და არავინ არ იცის კონკრეტულად ვინ დაანგრია ფარდული, მაგრამ სამაგერა ჩვენ ვიცით რატომ დაანგრიეს ფარდული. ფარდული დაანგრიეს იმიტომ, რომ ის ინახავდა და სისხლის კვალს და დნმ-ის კვალს. და ჩვენ დღეს არ მოგვიხდებოდა არც ამ სტუდიაში, არც კომისიის სხვამაზე მკითხაობა იმაზე, სად იდგა მიხეილ კალანდია, იდგა 9 მეტრის დაშორებით, თუ ის იმყოფებოდა ფარდულის შენობაში. საქმეთა სამინისტრო ერთს ამბობს და პროკურატურა მეორეს რომ გვიმტკიცებს. ზუსტად, ანუ ზუსტად ეს არის ფაქტი, კიდევ ერთი დასტური იმისა, რაც მე თქვი, პროკურატურა დაინტერესებული იყო იმითი, რომ ეს ინფორმაცია არ გამჟღავნებულიყო, ეს ინფორმაცია არ ყოფილიყო საჯარო და გამოძიება ყოფილიყო რაღაც მოჯადოებულ ვიწრო წრეზე. ერთის მხრივ, იმიტომ რომ კოლეგაზე იყო საუბარი, რომელიც მათთან მუშაობდა და კადრების სამართველოს უფროსი დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, ანუ ყველა ეს პროკურორები მირზა სუბელიანის ხელდასმითაც არიან დანიშნული თანამდებობაზე მისი მაშინდელი პოზიციიდან გამომდინარე და თავისთავად ცხადია, ისინი უფრთხილდებოდნენ საკუთარ რეპუტაციას. როგორ დაიწყო ჩხუბი? ჩვენ ყველა ვიცით ძალიან მარტივი რა, მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს, მირზა სუბელიანის შვილმა დაურეკა საკუთარ დეიდა შვილ
იმისათვის, რომ დახმარებოდა აი ამ რაზბორკაში, ჟარგონზე რომ ვთქვათ, და ისინი მივიდნენ ამის შემდეგ პირველი ექსპერიმენტული სკოლიდან 51 სკოლაში და საქმის გასარჩევად ამოვიდნენ ხორავას 4 ნომერში. ანუ ჩვენ გვეუბნებიან რა, ჩვენ არ ვიცით პასუხი კითხვაზე, ვინ მოკლა დათო სარალიძე, არანაირი არგუმენტაცია ამისი გამოძიების პროცესში არ არის და კომისიის ხდომებზე კატასტროფა ხდება საერთოდ, რასაც ჩვენ ვისმენთ, რა შეეხება სიგუას, რომელიც დეტექტივების სამართველოს უფროსია. ეს ძალიან ბევრ საქმეში შეგხვდა ჩვენ მისი გვარი და მე გაგახსენებ თქვენს და მაყურებელსაც, მიხეილ თათარიშვილის მამა ამბობდა ძალიან ხშირად და ბევრჯერ რომ დაკავებამდე, ანუ მანამ სანამ მიშოს ჩაუდებდნენ ნარკოტიკს, სიგუა იყო ის პირი, რომელიც მიშულს აკაჩავებდა რაღაც. სიგუა მაყურებელს რომ დაუკონკრეტოთ, აი ის ადამიანი რომელიც დღეს ავადმყოფობისა მომიზეზებია. ის იყო პირი, რომელიც აიძულებდა მას რომ დახმარებოდა რაღაც იარაღების მოძებნაში და საქმის გახსნაში, ანუ თანამშრომლობაზე ცდილობდა მის დათანხმებას. სიგუას გვარი ფიგურირებს ასევე ლარისა ძოძუაშვილის შვილის მკვლელობის გამოძიების საქმეში. ლარისა ძოძუაშვილის დეტალურად ყვება როგორ აგდებულად და როგორ ექცეოდა თქვა ეს ადამიანები. ანუ ყველა პროკურორის გვარი რაღაცა უცნაურ საქმეებში ფიგურირებს. მაგალითად, ხაკაძის გვარი თუ არ ცდები ფიგურირებს ენუერის საქმეში, ფიგურირებს ეკაბესელიაშვილის საქმეში, სხვადასხვა ჩემს საქმეშიც, იმიტომ რომ ოდესაც ჩემი პირველი გამოკითხვა მოხდა ამ თემაზე, არც ერთი წამიკარგავდეთ, მაგრამ ამ გამოკითხვასაც ბატონი ხაკაძე ესწრებოდა, კითხები რომ აქვს ზოგიერთებს, რა შუაში არის ჩემი თემა ხორავას საქმესთან, ეს კაცი 6 საათის განმავლობაში მინარე გამოკითხვას ესწრებოდა, კიდევ ის რომ აჭარის ტელევიზიასთან დაკავებული ადამიანების თემა, ძანეთ და მალხასთან, იმიტომაც არ ესწრება ხოლმე ზვიად ხაკაძის დაკითხვებს იქ კომისიის ხდომაზე, სამაგიეროდ ზვიად კუპრავას უსვამს სრულიად აბსურდულ კითხვას, იცნობს თუ არა სა უდესიანს და მიშულს. მაგრამ რა შეეხება თავად ფხაკაძეს, მე ამ პერიოდის განმავლობაში სწორედ მომეწოდეს ინფორმაცია, რომელიც გადამოწმების შემდეგ დადასტურდა, ის არის ერთ-ერთ გახმაურებულ საქმეზე, აიძულებდა ერთ-ერთ პატიმარს ჩვენება მიეცა კობა თოდუას წინააღმდეგ, პატიმარმა მას უთხრა უარი, სამეგრელო ფხაკაძეზე ვსაუბრობ, დიახ, მას უთხრა უარი, შემდეგ ეს ადამიანი მივიდა თვითმკვლელობამდე და ამიტომ დაიწყო ამ ფაქტის გამოძიება, მეტიც ამ პატიმრის მშობლები სამეგრელოში ცხოვრობენ და ამბობენ, რომ ფხაკაძე მათ ჩააკითხა სამეგრელო წამოიყვანა, შეიყვანა მატროსავზე, რომ აღიარებითი ჩვენება და ბრალის თქვა სხვა პირისთვის ასევე წინააღმდეგ ჩვენება მიეცათ, ეს საქმის გამოძიება შუაგზაზეა, სადღაც თაროზია შემოდებული, ანუ ფხაკაძის წინააღმდეგ ეს სამართლებრივი დევნა დასრულებული არ არის და ამიტომ ამ არგუმენტებით ადვოკატები ყვებიან, სხვათა შორის მე როგორც ვიცი ამ დღეებში პრესკონფერენციასაც გამართავენ, აი ეს ამ ფაქტებით და კიდე ალბათ სხვა ფაქტებით, რომელიც ჩვენ არ ვიცით, აიძულებენ მას, რომ გააკეთოს ის, რაც გააკეთა. კარგი, მე გადავალ მოდით მალხასთან, შემდეგ გურამთან და გიორგისთან და ზვიად კუპრავამ ჟურნალისტებს უთხრა, როდესაც პარლამენტის საგამოძიებო კომისიაზე იყო მისული, რომ ამ საქმეში თითქოს ფიგურირებს თბილისის საკრებულოს ერთ-ერთი წევრი შვილიც, რომ მე ზვიადთან ოდნა მოგვიანები დავსავ ამ კითხვას, მანამდე მოდით მალხას გულაშვის მოუსმინო. მნიშვნელოვანი დეტალი, როდესაც ლაპარაკია შიო სარა დეკანოს შიო მენაბდის შვილზე, ჩვენ საერთოდ არ ვიცოდით თუ ის იყო დაჭრილი და ამ საქმეზე გამოძიება მიდიოდა თუ არა. ესეც სწორედ ამ პერიოდში გახდა ცნობილი. ანუ თავისთავად ცხადია პირველსავე დღეებიდან რა რიგი გავლენების გამო პროკურატურა ამ საქმეს თეთრი ძაფები გასაგებია მალხაზ გისმენთ, თქვენგან მოდივარ თქვენთან. სამოუშვიდობისა, მოესალმები ტელემაყურებლებს, რადიოსმენელებს. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ შეცუნებული ვარ ამ ადამიანის მდგომარეობით, ბატონ ზაზა სალარიძეს გულისხმობ. იმ სიტუაციით, რაშიც ის არის მოქცეული, და მე მინდა რომ საზოგადოება მას მაქსიმალურად შეეცადოს, რომ გაუგოს ის, ეხეთქება კედლებს, ხან ნაციონალურ მოძრაობასთან მივა, ხან ვისთან მივა, რომ თავის სიმართლე იპოვოს. მაგრამ დღევანდელ მოძრაობასთან საქმეც ამის. არა, ერთი წუთით რა. აქციაზე მიდიოდა. ხალბატონელიო, მე ხო არ გიშლიდი ხელს, ხა მათქო. ეს არის იმ შავი პიარის გამძლეობა. არა, ნუ შავი პიარი. არა, დაასარალიძე წინა აღმო. კამაჩი არ დავხარჯოთ ეს დრო. შინაგანაცმეთა სამინისტროს. ხო და მათქმები რა შეგენა. ქართული ოცნების გარდამჭერები. ხო და ზუსტად სწორი ნაბიჯი გადადგა ბატონმა ზამ, რომ მარტო მივიდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და გამოვიდა გახარებული. ეს მართლა გამიხარდა, იმიტომ რომ მას გაუჩნდა იმის, ასე ვთქვათ, განცდა, რომ ის სამართალი იზეიმებს, რისთვისაც ის ამდენ ხანს იბრძოდა.
Политикури гада од тоа замнишнела и бондора за тоа уброк да е сам таа. Ја ами мртуле базе миндаро галаке тоа. Чиј сазогаду е биста? Чиј хојла период на галаке тоа? Журналисте биватром си мртле да удге сам гадс. Биватоно ги тоа хој биде. Политикури ами биста е тоа гада гада. Марто ам гад сара. Зогадат си мртле. Мунда изејмос кој канаше. Вин царонда и кој вин царонда чаериос. Рогур царонда шејт садос. Ој сакме да амакинџос. Ак тамнашаве вин царис. Unda dajsa jos. Da. Kolgan, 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 zoga. Da, vaša magalita tik. Atkma unda. Boma vaši arcetma prokurorma, da arcetma policijelma, agar mu imamo zraga. Magram, rato mi vedi tajam sistemam de, da rato vart, ajam sistema si gač herili, hlamas kide salke analizi čirde bada. Tu gne bab tamazet zget kod čemas. Vitoro inercit prokuratura, da čas ustati struktura, raciko ajs. Цхрацлијани си схлис миери, да си схлис смелебис хелши рациго, зустати ги ведарча и прокуратура. Ими тоа дарча. Инвестори хелис прокурори хокациола парагота. Мага слапара. Ни арда ми тоа ве биа. Из прокурори винц да учат. Има. Зустати мага слапара. Оклеку одерта да ми азеки ал. Зустати мага слапара. Ме да ше нарми го гија и кр. Сака дрога да спојлеме. Бирато дарча. Зустати маг и тоа се мец. Ратом дарча, да ратом арис тремде. Ро прокуратура ши ги вија да ми ане бирче биан. Ромели зоги финансур полиција ши му шеф дада. Прокуратура ши гадмови. Да зоги прокуратура ши дарча им периоди дан моколе були ромелцат садејшули мртавда да халкс рогори чердени да ранајрати чердени агарми да ехлам тема за лапаракида убралот ми рама од себе сиро и сада ми е не би винц ајам режим скмнидрен трес гамоди да таки тоа за ибаре без хоеб се ехлам ме цота арегос гаот се були укуре пам кола перс да чептис гауге баре тумса ме орем харица кам кола перс Ром сакартолус, дејвандели хели суплева, стилопс, ром хази гаусос, ром а им денат демократија, ром исинит стилобен, тави си ја сеткот, кмедебит рейтинги ауцион, Европу, сакартолус, ром елит, ауци на лајс, канони, одисија, унда и хос опозицијс, да ауци на лајс, канони четирија, хели суплева, ара персар стилопс, арт демократија, цимиџисма, демаста асошемде, канони, хели су армала пара, ара гава пара кепсадо, зане, ара, Ева ту шејлеба са парламентот сакаме да зборуваме комисија шекврас гансасрос канони, ам канони смихедуит умравле со ба унда и хос опозиција, да им шем требаше туки националур модзравис фракција, да патриотевис фракција, да танку дебоднен, ам шем требаше умравле со баши бегарик не боднен, европули демократевис армо матгенле биде, рак и си не арарија, не се не арарија, нами ме утсне би се бегни, ара пери, ама ке, етили не ара пери шуеши, унда гај Миндос заловани структури би има да ми ја не би саган, висми март ки тој би цариска ченили, да ама стуга кетепс ахали хели суплебес ахтремандели ахали премиер министри ромелиц со таа ханши шева меоре мем го ниаро унда га кето. Театрокиани туки царат генси шева. Ару чи театрокиани икнеба ту вели икнеба. Боди процесем залат генсва. Јустицис министри театрокиани. Ара кургеши на царат гино. Кит хасо кацо не. Дала пурдбе. Тро ра процесе би гану итардеба. Мем го ниаро ту арга ицминда. Прокуратура, а се веќе не го сакате сам министро, тели риги сае чо елементи бисаган, сакартуелоши, арикнеба, самартијалоба. Матоба, малхас гурам шерозија сминда да усоа, и ги веќе кит хуагар згави ме ореп, кој ни шта беќ дилеба, гурам? Рогорија. Ми се рече ми прволе што беше рациико, мнда прволе емоција, сико шишида, рагат чекнева гану ке тхавиза да утсело бис. Но прволе ко, колку за парадоксули стро, гамо дури такција за вигептро екситуис ган малу баш пакто бриот арбеликет се пода, да утсело гамо салу тхавиза поинрок арги гадат геба, арги машини се згадат геба, нреал роде сарари гамо савали туша, инишне ба истро вигат се икуаре компетентури, ара вигат ткват болер голс, ромелиц ткват икуаре компетентури, арунда мојт хос, ара меди има виспасохизм ге било баш царија свалпери, да ми ту метес, ромлис албата бе згацеле бе диди, хо ту ескде бе шегне була трагаци да парва, гадат гома гамо савали ари, хо ме чем туи самшем тхоеши мотхона и хоро самагалито дажджи лихо гарко ули халхи. Ме ори пак ти, хо истро, има лорц акција за видео, кита гуитра срайка, и хвали дан дайцхе ба гамо дзи, ба, конда заян диди протест изгрзно, ба им то ром,
Ну, как мы критикуем, мы стуистрол, а тот гавар акция за титки мисрат твистор султан. Это да, это арут хил деби бауш. Реалура это арут хил деби бауш. Зим бауш, там лица дабы де было, да има та цромла би дайбад не нуко. Да реалура за лен тиди сабт хис ина шет ганан, зуста дами то виде ки акция за. Ну, ки да верти рагат за истро, верше игно, амшам тховаши адреса тебе смею, кто би табло твиста згулис. Но просто ина хели супле бишам тховашит. Пакт обрива тертерти диди, рамат бзари гаучи андераса. Чели бейт кос нацел грибшает сира хели супле бейко зуста მსგავსი кейსები. Როცა გავიდა 9 წელი, გავიდა ლამის მეორე 9 წელი და მეორდება მსგავსი кейსი და გონია რომ ყველაფერი ამ კუთხით მაინც დაალაგდა და სამართალი უნდა აღსრულდეს და მეორდება ფაქტობრივად იგივე ვიგებთ რომ ვიღაცა ვიღაცის გამო და ასე შემდეგ ვიღაცის ხელის დაფარება ხდება პირველად გამიჩნდა შეგრძნება ნუ გამომივლია 90-იანებს გამომივლია კრიზისი ასე შემდეგ პირველად გამიჩნდა სურვილი რომ წავსულიყავი და იბავშვები მომიშორებინა აქაურობას იმიტომ რომ ვიღაცა რო წავა ჩემი შვილი პირობითაც ადღაც მე არ მაქვს იმის შეგრძნება რომ ის იქნება დაცული მე არ მაქვს შეგრძნება რომ რეალურად რაღაც შეიძლება აღსრულდეს იმიტომ რომ დღემდე არ არის გადადგმული ჩემი შეხედულებით კანდიდატი ნაბიჯები. ა საინტერესოა გიორგისთან გადავალ და შემდეგ ზვიაც დაუსვავ კითხვას და ისევ თქვენთან დაუბრუნდები. ა კმედიტი ნაბიჯები. ბოდიში ერთ რაღაცას დავამატებ კიდე რა. ანუ ჩემთვის ასევე ძალიან გამაღიზიანებელი იყო ეს გვერდიდან შემოგდებული რაღაც პროვოკაციები, რომელიც თქვათ ჩალები იმაზე, რომ დათოს არალიზე იყო ბულერი და თქვათ აბულინგებდა ვიდეოს. ნუ ეს უზნეობა იყო. უზნეობა იყო მიცვალებულზე და მე მახსოვს ფათაშორის. ფათიქ ნაციონალებით განან როგორც გახარ პოლიტიზირება. შენ პატარა მე მახსოვს, როდესაც ჩვენ ვაშუქებდით მე და მალხას გვილაპარაკი ამ თემაზე, არა ეთერში ისე და დამეთახმება, როდესაც ჩვენ ვაშუქებდით სანდრო გირგლიანის ტრაგედიას და სანდრო გირგლიანის ამ უბედურებას, რაც ამბიჩს და ემართა და დამართეს, მაშინაც ჩვენ ვისმენით, რომ აი სანდრო გირგლიანი აი ნასვამი იყო რაღაც, ანუ და ეს არის ყველაზე უზნეო საქციელი, ეს ჩემი პოზიცია, როცა შეიძლება შენ შეგიძლია მოკლულ ადამიანს რომ დააბრალო და მასზე რომ გადაიტანოს ეს მეორდება იგივე ამდენი წლის შემდეგ და ხდება პოლიტიზირება იქ როგორ გახარ და ასე შემდეგ. გიორგისთან გადავალ, გიორგი, თქვენი შთაბეჭდილება, გამოძიება, ჩემი შთაბეჭდილება მე წეღამ თქვი ძალიან უსუსურად და უხერხულად გამოიყურება თქო გამოძიება. თუმცა მე შემიძლია უფრო მძაფრადაც შევაფასოს. თქვენ რას ფიქრობთ? გამარჯობა, რა არის ცის სათქმელი, რა ვიცი, ალბათ არ გვეყოფა რამდენიმე ეთერი, რომ ვისაუბროთ ვერსიებზე. ფაქტობრივად ყველა ვინც აზრი გამოთქვა, ცალსახად თან ხვდება, რომ არის რაღაც დანაშაული ჩადენილი. არავინ არ სვამს კითხვის ნიშნებს და არის სერიოზული კითხვის ნიშნები. ეს არის 2-ჯერ 2, არის 4, რომ რაღაც გადაცდომები მოხდა ძალიან სერიოზული. მე ვფიქრობ, რომ თემა ასეა თუ ისეა, სამწუხაროდ იმდენად გათხრილია, იმდენად პოლიტიზირებულია, რომ დაზიანებულია სახელისუფლებო მხარე, დაზიანებულია ოპოზიციის მხარე და რაც ყველაზე გულიმტკივა მე და მანერიულებს არის საზოგადოების მხარე დაზიანებული. თქვენ დაინახეთ, რომ პირველ დღეს აქციაზე რამდენი ადამიანი იდგა, მეორე დღესვე აღარ იდგა იმდენი ადამიანი აქციაზე. ეს ნიშნავს, რომ ის ადამიანები ყველა გამოხატავდნენ პროტესტს, მაგრამ პოლიტიზირებულობის გამო თემა ვეღარ გაგძელდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სიმართლე ამ საქმეში ვერ იზეიმებს. იმიტომ რომ იმდენი დეტალი აქვს ამ საქმეს, რომ 2-ჯერ 2 არის 4, აი ესე უნდა დაიდოს ყველაფერი. იმიტომ რომ ხალხს აღარ შეუძლია ამდენ დეტალებს ჩაწვენ, იგივე საყდრის სისტემაზე, იგივე სხვა თემებზე. იღლება ხალხი, მიმდინარე ცხოვრება არის საკმაოდ რთული და ამდენ დეტალებში გარკვევა არის ძნელი. გვარსახლები, არც ვიცი გვარსახლები, უბრალოდ უყურებ პროცესებს და ხვდები რა ხდება, რომ არაფრის იმედი მე აქ არ მაქვს. ერთადერთი იმედი მაქვს მე სამოქალაქო საზოგადოების. კრიზისი რო იყო ჩვენ საზოგადოებაში და მოყვებით ისტორიულად ნახეთ ჩვენ რომ ჩვენი გამოთავისუფლება კომუნისტური პერიოდიდან დაიწყო გამსახურდიამ და დაიწყო მერაბ კოსტავამ, ხო? არის ინფორმაციები სხვადასხვა წყაროდან მომისმენია, რომ მათ ფიციც კი ჰქონდა დადებული, რომ ისინი არ მოვიდოდნენ პოლიტიკაში და დარჩებოდნენ სამოქალაქო საზოგადოებაში. იმიტომ რომ აცნობიერებდნენ სამოქალაქო საზოგადოების განსაკუთრებულ მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნის ტრანსფორმაციის პროცესში. დღესდღეობით ჩვენ დავინახეთ, ხო, 2013 წელს საზოგადოების უმეტესი ნაწილი ზეიმობდა ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენის პროცესს ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ. ყველა გამოსვლელმა თქვა, რომ იგივე მეორდება, კიდე იგივე გამეორდება, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება არის ხელმოსაგები. ეს გამოითქვა წინა პრემიერმა, რომელიც პირველი პრემიერი იყო 2013 წლის შემდეგ.
დატოვა პოლიტიკა და გადაინაცვლა სამოქალაქო სექტორში. თუმცა ვერ ვართ სამწუხაროდ სამოქალაქო საზოგადოება ძლიერი, რომ ასეთი ბინძური რაღაცები ვერ გაგვიბედონ, ხვდებით? ამიტომ მე ვფიქრობ, უნდა გამოიკვეთო და ჟურნალისტებმა, პოლიტიკოსებმა, თუ უნდათ ქვეყანა რეალურად გამოსწორდეს და საქმე და შედეგზე გავიდეთ, უნდა იზრუნონ სამოქალაქო საზოგადოების განვითარებაზე და იმ მოაზროვნე ადამიანების ხელშეწყობაზე, ხო, რომელთაც შეუძლიათ საზოგადოებრივი აზრის ფორმული. ახლა მეორე თემა ინგა, რა შეიძლება დაკითხოს? ხო, დაკითხვაზე მინდა, ანუ კონკრეტულ საკითხზე არ მაქვს ნდობა საპარლამენტო კომისიის. რატო? არ მაქვს, იმიტომ რომ იქ მიდის როგორც ზანეთ პოლიტიკური ჯახი, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ იმის უკან რაიმე ინტერეს, რომ იმ საწყალე ადამიანების ინტერესი აღებს. ვერ ვხედავ მე, იმიტომ რომ მე არ ვაბრალირო. ამ საზოგადოების წევრი ვარ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს შეკითხვა. ძალიან მნიშვნელოვანია. რაზეც პასუხს თქვენ გამოგიყენებთ? ნახე, ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ კომისია არ უარ ყოფილიყო. ჩვენ ამ ყველაფერს გავიგებდით, რომ ვინ არის ოსოს იგუა, მაგალითად რაგის არაპროფესიონალია. კომისია არის მიას გამძიებას ხელმძღვანელობდა. გავიგებდით ზვიად ფაქტის პოზიციას, გავიგებდით შირაგა საქმეთა სამინისტროდან ახასირაძე რას ამბობდა. როგორ გავიგებდით? იქნებ მითხრათ. მეორე მიშუარი დამნაშავე შემთხვევაში? ვერ გავიგე. რატო გადაყავთ? აი სოსოს იგუაზე რატო გადაყავთ? რატო? იმიტომ რომ ის იყო გამძიების ხელმძღვანელი და მისი ამოცანა იყო. კარგი, ვერ გავიგე. სოსოს იგუა არის ახლა მთავარი ფიგურა ახლა ამ სიტუაციაში. ერთი წუთი გავიგებდით რამე? რაც ხდებოდა გარდა იმისა, რა ჟურნალისტებმა ვიცოდით. მოდით რა ესეთ რაღაცას გეკეთოთ. საპარლამენტო. ეს შენ ყველაფერი იცოდი ადრე, სანამ დაიწყებოდა ეს საქმე. მე არ მქონდა კომუნიკაციის საშუალება, არ იძლევიან ისინი კომენტარებს და არ გამოდიან კონტაქტზე ჟურნალისტებთან და როგორ გავიგებდით რეალურად იმ ფაბულას, რასაც გიორგის დავასრულებია საპარლამენტო? მიუხედავად ახლა იმისა, რომ ჩემი სიმპათიები ნამდვილად არ არის ევროპული საქართველოს მხარეს და მე მგონი ეს ყველა არა ხო შეკითხვა ქართული უნდაც ხავს ერთი წუთით ევროპული საქართველო ძალიან მწვავე ცავს კითხეს, მაგრამ იგივე შეკითხებია ქართულ ოცნებასაც, ხო? ორივე მხრიდან, ორივე მხრიდან ვერ ინახულეთ ნაციონალურ მოძრაობა, მაგრამ რეიტინგს უწევენ ევროპულ საქართველოს. ჩვენ თვით სულებია ერთი არის აბსოლუტურად. ნაციონალური იღიმით კარგი. ვინ ჩვენ დასნიშნავთ? თქვენ ინახულეთ რომ მომართავთ, მე განმიხილავთ ნაციონალური მოძრაობა. არ ჩვენ შეგვაბობა, არ ჩვენ ევროპულ საქართველოს. იგი გამიბრუნეთ სიტყვა. მიხელ საკაშვილს ხომ ჩვენ ხო? არა, უკაცრავად მე განმიხილავ, ეხა ამას არ გაგიგია, ეხა ბოლო პერიოდს რა შუაში ეხა ახსნები მე ჯვარსმაცმა, ჯვარსმაცმა მთელი ნაციონალური მოძრაობა ახარიაზე გაგიგია. რას მელაპარაკებთ? ხა მაგას მე რეგეთ. კარგი, არა, რას მეორდი? ხო, ნუ იშო. რა, ვარდების რევოლუციაზე ალბომებს შენ უშვებდი და მე ვარ ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერი. კარგი, მოდით, მოუსმინოთ. საპარლამენტო ოპოზიციას, ესა საპარლამენტო კომისიას რაც შეეხება, რატოა ძალიან მნიშვნელოვანი, რაბატონ ელისოს ერთი წუთით რა ბოდიში. აუ, კარგი, რაბატონ ელისოს მეთანხმები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საპარლამენტო კომისია არ შეიქმნებოდა რომ არა ზაზა სარალიძის ძალისხმევა, იმიტომ რომ დავინახეთ ჩვენ მიტინგზე კიდევ ბევრი ზაზა სარალიძეზე უარესი ისტორიის მქონე ხალხი გამოვიდა. უბრალოდ ამ კაცმა სხვანაირი სიმტკიცე გამოიჩინა და თემა გახადა ხმაურიანი. ამის მერე შეიქმნა ერთი წუთი, ამის მერე შეიქმნა სხდომა და ამიტომ მაქვს საუბარი რომ ის არის პოლიტიკური ჯახის არენა. შესაბამისად არ მაინტერესებს ყველა კითხვა და საკითხი, მე ვფიქრობ არის მოტივირებული პოლიტიკურად და ეს მათ შეიძლება პრობლემად. გარდა ამისა რომ ამბობ პოლიტიზირებული, მე არ ვამბობ ზაზა სარალიძე შესაძლებელია ისე იყოს ამ საქმეში ჩართული, რომ თვითონაც არ იყოს ინფორმირებული და ამას მე გამომრიცხავ ცალცახად. უბრალოდ მან დაინახა, რომ საზოგადოებას ამაზე ჰქონდა პროტესტი და გამონახა ესეთი გამოსავალი, რომ მარტო გავიდა მე და ამ საქმეს შესაბამისად დაგვიწყდა. დიდი მადლობა. მოდით მე ისევ დაგიბრუნდები ძალიან მალე. მე მინდა ეხლა პირდაპირ ეთერში მივესალმო ზვიად კუპრავას. ზვიად მადლობა, რომ მონაწილეობთ პარლამენტში საგამოძიებო კომისიის წევრებმა, როდესაც თქვენი განმარტებები მოისმინეს, აქედან გამოსულმა თქვენ უთხარით ჟურნალისტებს, რომ თბილისის საკრებულოს წევრი შვილიც მონაწილეობდა ხორავას ქუჩაზე მომხდარ ინციდენტში, თუმცა დაკითხული არ არისო. რა შეგიძლიათ გითხრათ ამას? არის მიზვიადის ხმა? არის მიზვიადის? ეს ეთერში გავაჟღერე. დიახ, კი ბატონო. კი ბატონო, გისმენ. დიახ. ხო, თუ არ ვწდები მე ეს თქვენს ეთერში გავაჟღერე დაახლოებით 4-5 თვის წინ. მე ეს არ გამიჟღერებია გუშინ პირველად.
Diak Shurghayaze iqo saubari, rodesats saubrobdi ro kartuli otsnebis deputatis shvili monatsileobda Khoravas kuchaze momxtar ambavshi, tumtsa me ar mitkvabs rom az raime braleuli kvedeba aqs an ara aqs. Chven me vambobdi rom chven mkonda dokumenti sadats iqo chamonatvali konkretuli pirebis vins monatsileobden jqubshi, kholo aseve idzakhodnen ro iqvnen sva bavshebis da dasxvebi I am terminis quesh, how that Mokceuli, concretely Raudenobis, Arasutslav with a matchor is Siko, Deputat Churhayashvili, Amazu Saubrobit, Chuen, Tresikon and Dulatase, Risham de Gatsaubret Amaze Magram, Megona Imismere, Ragats Nishnovaniho, Amadamianze, Monats Elepirze, Quen to his information, Amidom Dagi Suites, Kinqua, Machin Quen Arabia Dagi, concrete Beat, Ragazi. Ნიშნალოვანი რომ ყოფილიყო ეს საქმის გამოძიება. Არა, ჩვენ აქ საუბრობდით რომ ჩვენ საუბრობდით რომ მოწმეები არ იკითხებოდნენ და როდესაც ვამბობდით რომ კონკრეტული პირები მონაწილეობენ არ იყო შეყვანილი მოწმეთა სიაში, არ იყვნენ და არ შესაძლებლად არც აპირებდნენ დაკითხვას. Სწორედ ამაში ჩვენ არ ვიძახთით, მე არ ვიძახთი რომ რაიმე ბრალეული ქმედება და კარგად მახსოვს თქვენს ეთერში ეს თქვენ კიდევაც მე არ ვამბობ რომ მას რაიმე ბრალეული ქმედება აქვს არ ამ შემთხვევაში მაშინ გაუგება მოწმეები არ იქნა დაკითხული თავის დროზე და ჩვენ ახლა საპარლამენტო კომისიის ასე ვთქვათ ფარგლებში ვხედავთ რომ სუბელიანის დაკითხვის შემდეგ სამი კვირა როდესაც მაშინ როდესაც გამოძიება ინტენსიურად უნდა კითხავდეს მოწმეებს და დღეში 20-30 25 მოწმე უნდა იკითხებოდეს სამი კვირა საერთოდ არ დაკითხულა მოწმეები ხო რაღაც 3 დღე 4 დღე იკითხებოდნენ სუბელიანი და იქა მის შემდეგ სამი კვირა არ დაკითხულა როდესაც ყოველ დღე უნდა დაკითხულიყო 20-25 და იმდენი რამდენსაც მოასწრებდნენ დღის განმავლობაში. Ასე რომ ეს ყველაფერი სვავდა ძალიან ბადებდა ძალიან მნიშვნელოვან კითხვის ნიშნებს და ჩვენ სწორედ აი ამ კითხვის ნიშნებს შემდეგ ვაწვდით გამოძიებას და მათ შორის საზოგადოებას და თქვენი ეთერის მეშვეობით და ძალიან ესეთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. ეხა ზაზა სარალიძე სრულიად მარტო მიქანაძეზე საუბრობ. სადიყავით ბატონო გიორგი, ეს ორი დღე მარტო ყოფ ზაზას არალიძეს, რატო არ დაუდეკით გვერდით? მე გეტყვით. მარტო ყოფ ზაზას არალიძეს, რატომ არ დაუდეკით გვერდით? მე გეტყვით, ეხავე გეტყვით, სანამ ეთერში ხართ. მე პირველ დღეს მოვედი, როდესაც თქვენ ბრძანდებოდი და თქვენი მხელა. არა, პირველ დღეს არა. ეხლა რატო არ დაუდეკით, როცა მარტო იყო? მაცალეს. ხდომის მოისმინეთ პასუხი და მე რეკავ. ხდომის პასუხი არის, ასე ხდომაზე არ გაცლიდნენ თქვენ ჩამოყალიბებას აზრის, ასე მე მაცალეთ. პირველ დღეს რომ მოვედი და დავინახე თემა რო იყო პოლიტიზირებული, მე იქ ვიყავი, ფოტოს ვერ გადავიღებდი, თუმცა ამის ამოღებად შეიძლება რომ ვიყავი. და იმის მერე გადავწყვიტე რომ არ ჩართულიყავი, თუმცა ჩემ მოქალაქეობრივ პოზიციას ვაფიქსირებდი, ფაქტი იყო საზოგადოებრივი ინტერესი მაღალი იყო ამ ადამიანის მიმართ და რაც შეეხება გუშინდელ მომენტს ის იქ მარტო რომ იყო იმას უფრო მეტი ფონი ჰქონდა ვიდრე სხვა დანარჩენს და ამიტომაც ასე ჯობდა რაც შეეხება შემდეგ თემას სრულიად გასაგები არ არის გასაგები რაც შეეხება შემდეგ ნაწელს თქვენ რომ მიბრუნდებით სახლში ფარისეული კია ცოტა კორექტულად ისაუბრეთ ფარისეული გარბიდა რა ეს ხუბი გთხოვთ გიორგი და ხო ადამიანისულებია მაშინ მოუსმინეთ და გადმოვაცილეთ რა ხან მოკლედ ფარისეულობაზეც დაფიქრდით მე და უყურეთ სახში რომ მიბზანდებით
და მე რა პოზიცია მაქვს ხო ჩემს წინა კომენტარში რომელსაც შემდეგ უყურებთ ხო კარგად დაინახოთ ამიტომ მე ამ ფორმით ვაფიქსირებ ამას ხო მადლობა როცა რეკლამის მერე დავდგომები გქონდოდა შეიძლება მე რომელიმე სხვა ძალიან ზვიად ერთი წუთით აი გურამ შეროზია მთხოვს შეკითხვის საშუალება მივცე და მე მე ჩემ კითხვას დაგისვამ დიახ ხო შემი კითხვა ზოგადია და ამ შემთხვევაში როგორც ნეიტრალური პირადად ამ ადამიანს არეხება უფრო გიორგის კენარის პრინციპში მიმართული ჩემი შეკითხვაც ანუ ვაინტერესებს ორი ვერსიიდან ერთ-ერთის ანუ განვიხილოთ ორი ვარიანტი რომელი უფრო სწორი იქნებოდა გიორგი უფრო ძირთადად შენგან მაინტერესებს მოდი რა გიორგისთან მე დავსვათ ხო შეკითხვა მე ზვიად თემასე ხება უბრალოდ რა ზვიად მე წამოჭრა კარგი მე ზვიადთან დავსვავ ერთ კითხვას ზვიად წეღან ზაზასარალიძემ თქვა ერთ ამ ბატონის პასუხი მიღებულია საზოგადოება მოისმინა ძალიან კარგად არ მინდა დებატები არ მინდა რომ გავწდეთ ამ თემას თუ შეიძლება დამასმევინეთ კითხვა წეღან ზაზასარალიძემ ეთერში თქვა ძალიან ხაზგასმი თქვა რომ და სხვა ჩოლის მესამედ ვამბობ ამას ამ ეთერში პირველად თქვა მან პირდაპირ ეთერში რომ იგი დარწმუნებულია რომ კვირის ბოლომდე გადაიდგმება რადიკალური კონკრეტული ნაბიჯები თქვენთვის ხომ არ უთქვამს ზაზას რა მისცა მას ეს იმედი და თქვენ თუ ელოდებით იგივეს. დიახ, შეხვედრის შემდეგ სამინისტროს შეხვედრის შემდეგ მე და ზაზამ ვისაუბრეთ იმაზე მეტი, ვიდრე ჟურნალისტებთან მან გააკეთა კომენტარი და კარგია მას ეს მოლოდინი რომ შეუქმნეს, მაგრამ ურჩევ ხელისუფლებას არ გაუცრუონ ეს იმედები, ვინაიდან ზაზას წინა თავრობა, პირიკაშვილის თავრობას გულისხმობ, მათაც გაუჩინეს გარკვეულ მოლოდინები, თუმცა როდესაც ეს მოლოდინები მათ გაუცრუ ზაზას გაუცრუეს, შემდეგ ამაზე მათ პოლიტიკური პასუხისგებლო პოლიტიკურად აგეს პასუხი და ხალხმა მათ პოლიტიკურად აგებინა პასუხი. ეხლა ამჯერად მე იმედს ვიტოვებ რომ ეს თავრობა რომელიც ნუ სამი კვირით არის თუ რამდენი ხნით ასვადით არის დანიშნული არ გაუცრუებს ზაზას იმედს და გახარია და პროკურორები ნამდვილად აღასრულებენ სამართალს ამ საქმეს და მიმართებით წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ზაზას ამჯერადაც გაუცრუდა იმედი რა თქმა უნდა ეს თავრობა ეს სამკვირიანი თავრობა გაიზიარებს წინამორბედი კვირიკაშვილის თავრობის ბედს ამიტომ მე მათ სრულად გულწრფელად ვურჩევ რომ არ გაუცრუოს ეს დიახ ნამდვილად ზაზა გამოვიდა დაიმედებული მე როგორც გითხარით ქალბატონო იგა ჩვენ ვისაუბრებთ ამ საკითხზე შემდეგ ცალკე და ბუნებრივია ამას ეხა რა თქმა უნდა დეტალებზე არ ვისაუბრებ გარდა იმისა რაც ზაზამ საჯაროდ ისაუბრა მას ნამდვილად აქვს იმედი რომ კვირის ბოლომდე მოხდება სამართლის აღსრულება თუ ეს ასე არ მოხდა შემდეგ ნამდვილად იცით რა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი ამბავი რომ ჩვენ 31-ში როდესაც პროკურატურასთან აქცია გავაკეთეთ არ ქონია პოლიტიკური მოთხოვნები ჩვენ ვითხოვდით დასჯას დამნაშავე პირების დასჯას გადადგომას გამყალბებელი პროკურორის და დასჯას დამნაშავე პირების ჩვენ ხელისუფლების გადადგომა და ამ შემდეგ გამოიწვია სწორედ იმან რომ არ მოხდა დამნაშავეების დასჯა ხო დამნაშავეების დაუსჯელობამ საბოლოო ჯამში მიიყვანა ხელისუფლება იქამდე რომ ისინი წავიდნენ გადადგნენ იძულებით ნაბიჯი გადადგეს და გადადგნენ ხო ეხლა დანიშნული ეს სამი კვირიანი თავრობა რომელიც იმედი მაქვს ნამდვილად არ გამოიმეორებს იმ ძიმე შეცდომას რაც დაუშვა კვირიკაშვილის ხელისუფლებამ და აღასრულებს ამ შემთხვევაში მადლობა ზვიად მოკლედ ზვიად კი ბატონო ეპიზოდში იქნება სამართლიანობა ნახო დაველოდოთ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ არასოდეს ასე მტკიცებით არ უთქვამ ზაზას პირდაპირ ეთერში რომ აქვს რაიმე იმედი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი ზვიად ჩვენშიდობები და თითო წუთი მინდა ბონდოს და სალომეს მივცე და რეკლამა უნდა გამოვაცხადო რეკლამის მერე ისევ დაუბრუნდე და ისე მოგცებს თითო წუთი. დასაკვირველი. არა, ჩვენ გვაქვს დრო კიდევ სასაუბროთ. ბონდო, ერთი არის ზაზეს თქვენ წეღან საუბრობდით, მაგალითად საზოგადოებაზე გააკეთეთ აქცენტი, იქ შედარებაც გააკეთეთ ცნობილ ფილმთან და ასე შემდეგ. მე მინდა ასეთი კონკრეტული კითხვა დაგისვათ. თქვენი აზრით, მთელი ეს კითხვები, რასაც უყურებ, თეთრი ძაფები, რაც იკვეთება, იძლევა იმის საფუძვლას, რომ დადგეს კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი სამართალდამცავი სტრუქტურებიდან. ამ კონკრეტულ საქმეზე. დიახ, მე მინდა ისევ ხორავას თემისკენ მოგაბრუნოთ რამენაირად პოლიტიკის. ამ საქმესთან დაკავშირებით, მიუხედავად ის საქმე პოლიტიზირებულია თუ წმინდა სამართლებრივი პროცედურები მიმდინარეობს, არავარ ოპტიმისტურად განწყობილი. თუ რამის გაფუჭება შეეძლოთ ადამიანებს უკვე
გააფუჭეს, როდესაც გამომძიებლები ამბობენ, რომ არ ქონდათ თურმე რაღაც სანტიმეტრი, რომ რაღაც გაეზომათ, ეს იმდენად უკაცრავად არ მინდა, რომ არაკორექტული ვიყო. ეს არ არის გულუბრყვილო, ეს იმდენად ბრიყული განცხადებაა, აი წარმოუდგენელი. ადამიანი სახლში რომ რემონტს აკეთებს, იმას აქვს ეს ნივთი აუცილებლად და როცა შემთხვევის ადგილზე მიდიხარ ბოლოს და ბოლოს, აი ესე შეეძლო ვიღაცისთვის ეთქვა, რომ წადი მაღაზიაში და მოიტანა ეს და არა აქვს ამას მნიშვნელობა. 10 კილომეტრში რო ყოფილიყო, იქიდან მოატანებდნენ და არავის არ მიაკარებდნენ. ყველაფერი გაკეთდა. ხო, ნუ ეხლა დავაცულები ჩვენ მოდით ბონდოს. ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ეს საქმე ეს ასე თქვა, წმინდა სამართლებრივი პროცედურებისთვის უარგისი გამხდარიყო ეს სიტუაცია და ეს ნუ ასე მოხდა. ეს არის ძალიან სამწუხარო რაღაცა, რაც მოხდა. მე არ მინდა, რომ ძალიან ამ გადაცემას უყურებს სრულიად ბუნებრივია ზაზა სარალიძე და არ მინდა, რომ ის, როდესაც ამ სიმართლის წინაშე აღმოჩნდება საბოლოო ჯამში და იმდენად დიდ შოკს მიიღებს, როცა სამართლებრივად ადამიანებს ხელს ვერ მოკიდებენ იმის გამო, რომ არაფერი აღარ არსებობს, არც სატელეფონო საუბრები, არაფერი აღარ არსებობს და წმინდა მე ვიცი და ამიტომ უნდა დაიჭირონ, ამისთვის ვერავის ხელს ვერ მოკიდებენ. მადლობა, სალომე, უნდა ბაბაშია, ეს არის ძალიან ცუდი და ინგა რეკლამაზე და დაუბრუნდები ისეთ თქვენ არეკა და შემოგვიდეთ. წეღარმე, როდესაც საუბრობდი საზოგადოებაში არსებულ ამ მანკიერებაზე, მაშინ არ მოვიყვარე მაგალითად, მაგრამ ეხლა ვიღაცები ცოცხლები აღარ არიან, აღარ მშობლები და აღარ ჩვილები. თუ ცნობილი ოჯახის შვილი იყო და ის რამეს დააშავებდა, მე გასტროლებზე აღარ წავალ, კი ბატონო გამოუშვებ. მე ჩემპიონატზე აღარ წავალ, კი ბატონო გამოუშვებ. ამან გარყვნა საზოგადოება, თორე თავის დროზე სტალინმა ცეკას წევრის ხრუშოვის შვილი დახვრიტა ღალატისთვის და ხრუშოვს ასე ათამაშებდა. მე არავის დახვრეტა არ მინდა, მაგრამ ადამიანები უნდა ისჯებოდნენ მიუხედავად იმისა, ვისი შვილია, ვისი ძმის შვილია. აი ეს არის თავი. იმიტომ რომ ხურში მეუბნებია რომ ხასწავო, იმიტომ რომ შო რეკლამა. აი ძალიან ჩასაფრებული და პოლიტიზებული უნდა იყო ადამიანი, რომ ვერ დაინახო კომისიაში უმცირესობის ძალიან მაღალ პროფესიონალური მუშაობა, ჩემი აზრით, აქ პოლიტიკა სრულიად უადგილოა ჩვენ ყველას. კი, ასე. კომისიაში უმცირესობის თუ საპარლამენტო უმცირესობის საკომისიაში. საპარლამენტო უმცირესობა იგულისხმება რა საპირველია ბატონო, კომისიაში მუშაობა და ეკაბესელიასი. მე მგონი არავის მოგვეწონება და ასევე ძალიან მოკლედ ვიტყვი პასუხისგებლობაზე, თუ კი არ დადგა გამომძიებლების პასუხისგებლობის საკითხი, ან ვინც იდგა გამომძიებლების უკან, პირიქით ეს იქნება უდიდესი პრობლემა, იმიტომ რომ არ არის საკმარისი აქ მხოლოდ ხორავას საქმის მონაწილეების დასჯა, ეს ერთი, იმიტომ რომ სუმცირე გულგრილობასთან ხომ გვაქვს საქმე. მომისმინეთ, მეც ცეღანაც ხომ ხვიდა პირდაპირ ეთერში უნდა ხედავდეთ. ეს კომისია განაცუდია, მაგრამ მე ვამბობ რომ ვერ დადგება სიმართლე თქო, მაგას გეუბნები. მარტო ის ეპიზოდი შეიძლება იყოს ფარდული და დავასრულებო რეკლამა. მარტო ის ეპიზოდი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს, რომ კალანდია იდგა 1 მეტრში და ფხაკაძე ამბობდა, რომ ის იდგა 8-9 მეტრში, ამას რა მტკიცებულება შეიძლება. სხვათა შორის და გავდივარ რეკლამაზე. ჩემი აზრით, აი თქვენ ხო ყველამ გამოთქვით თქვენი აზრით, ჩემი აზრით ეს ხდომები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მინიმუმ იქ ისეთი კითხვები და ისეთი ხშირ შემთხვევაში კიდევ ამ სიტყვას გავიმეორებ, არ მინდა, რადგან მაინც სამყვანი ვარ ამ გადაცემის უფრო შორს წავიდე, ისეთი უხერხული სიტუაციები იქნება გამოძიების პასუხებს, როდესაც ისმე, რომ საჭირო იყო ჩემი აზრით, რომ ეს ყველაფერი გვენახა ჩვენ პირდაპირ აუცილებლად. მე რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ ქართული ოცნება შემოგვიერთდება ამ საპარლამენტო კომისიის წარმომადგენელი, ეს არის ანრი ოხანაშვილი და შეკითხვები მექნება ისევ მაგიდის გარშემო ყოფ ჩემ სტუმრებთან. რეკლამა მალე გაივლის დაგველოდი. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, მინდა მივესალმო ანრი ოხანაშვილის, ქართული ოცნება, რომელიც საპარლამენტო კომისიაში მუშაობს. ბატონო ანრი, რაღაც ისე გამოგდის, რომ ყოველ მეორე გადაცემაში მე და თქვენ გვიწევს საუბარი. დიდი მადლობა, რომ თანხმდებით გადაცემაში მონაწილეობაზე. მე მინდა ეხლა დაგისვათ ასეთი შეკითხვა. გახარიას უცხებიდან გამოსულმა ზაზა სარალიძემ გააკეთა განცხადება ჩვენთან პირდაპირ ეთერში, რომ იგი დარწმუნებულია, რომ კვირის ბოლომდე კონკრეტულ რადიკალურ ნაბიჯებს გადადგამ შინაგან საქმეთა სამინისტრო. როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს, როგორც დეპუტატს, ვინც მონაწილეობთ აქტიურად და ჩართული ხართ ამ საგამოძიებო კომისიის ხდომებში, რა ინფორმაცია გაქვთ? ველოდოთ, რომ დაჭერები იქნება?
Конкретно пасухებს ვერ გაგცემთ შინაგან საქმეთა სამინისტრო რანა ბიჯების გადადგმას გეგმავს. Მე არ ვიცი შინაგან საქმეთა სამინისტროს და წარმომადგენლების და ბატონი ზაზა სარალიძის შეხვედრის თემატიკა და მათ რაზე ისაუბრეს. Ამიტომ მე შემიძლია გესაუბროთ საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით იმას, რასაც ჩვენ უყურებთ, რა შეკითხვებს სვამთ და ამ საკითხებთან დაკავშირებით კი ბატონო. კი ბატონო. ბატონო, მაშინ ასეთ კითხვას დაგისვამთ, რა განა თქვენ გამოხატავთ მზაობას, რომ მხოლოდ ისაუბროთ კომისიის სხდომების ფარგლებში განვითარებულ პროცესებზე. თქვენ პირადად კმაყოფილი ხართ როგორც დეპუტატი, როგორც სახელისუფლებო გუნდის წევრი იმ პასუხებით, რასაც იღებთ გამოძიებისგან. მაგალითად, დღეს დღევანდელ სხდომაზე რაც გამოიკვეთა, თუნდაც ფარდულთან დაკავშირებით აღმოვაჩინეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო სრულიად სხვა ვერსიას გაწვდით თქვენ კომისიას და სრულიად სხვა ვერსია მოგვაწოდა მოგაწოდათ პროკურატურამ. თქვენ დაგაკმაყოფილოთ ამ გამოკითხვებმა, რაც მოისმინეთ? იცით რა, ინგა, ჩვენ დიახ, უცნაურია გეთანხმებით, გამიჩნდა კიდევ მეტი შეკითხვა, გამიჩნდა სურვილი და ამ საკითხს ვფიქრობ დავაყენებთ, რომ კიდევ ერთხელ მოვიწვიოთ ყველა ის პირი, ვინც მისცა პირველადი ჩვენება, ამ შემთხვევაში პროკურატურის წარმომადგენლები, რასთან გვაქვს საქმე, რატომ არის ამ ეტაპზე ეს ინფორმაცია, რომ ერთი მხარე და უშოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია განსხვავებულია, პროკურატურის პოზიცია სხვა პოზიცია, არის თუ არა ეს მარტო კლაც ორი განსხვავებული პოზიცია. ჩვენ უნდა შევაჯეროთ ეს პოზიციები და უნდა შევაპირისპიროთ ერთმანეთთან. რაზე საუბრობდა ბატონი ფაკაძე, როდესაც ამ კონკრეტულ ფარდულთან დაკავშირებით საუბრობდა და მკს დისტანციასთან, ეს შეეხება სასამართლოზე გაკეთებულ განცხადებას, თუ შეეხება ეს გამოძიების პერიოდში მისთვის მის ხელთ არსებულ ინფორმაციას? ეს არის გასარკვევი. ამიტომ მე ახლა ჯერ დასკვნა არ გამომაქვს, რასთან გვაქვს საქმე. მე შეკითხები მაქვს როგორც თქვენ და ჩვენი ამოცანა სწორედ კიდევ ერთხელ მოусმინოთ იმ მოწმეებს. ჩვენ თავიდანვე დავაანონსეთ ეს საკითხი, რომ არ იყო გამურიცხული და პირიქით ამბობდით იმას, რომ ბევრი ადამიანი, რომელიც ჩვენთან საგამოძიებო კომისიაზე მოვიდოდა და გამოკითხავდით ჩვენ მათ, არ იყო გამურიცხული და პირიქით ვუშვებით შესაძლებლობას, რომ კიდევ გამოგეკითხა იმისთვის, რომ გადაგვემოწმებინა კიდევ და მათებით მათ მიერ მოწოდებული ინფორმაცია. ბატონო ანრი, აი ბძანეთ, რომ დასკვნა არ გამოგვაქვსო, მაგრამ თქვენ უკვე გაქვთ რაღაცნაირად ჩამოყალიბებული თქვენი განწყობა. მაგალითად, ის თუნდაც ახლა რაც ბძანეთ, რომ ხელახლა საჭიროდ მიგაჩნიათ, რომ გამოიკითხოთ ის ადამიანები და ხაზი გაუსვით მხოლოდ პროკურატურას. რაღაცნაირად ისე ხომ არ იკვეთება ზაზა სარალიძის დღევანდელი შეხვედრის შემდეგ, მით უმეტეს შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ შესაძლოა პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს სწორედ პროკურატურის მხრიდან ჩართულ ადამიანებთან მიმართებაში, ვინც ამ გამოძიებას აწარმოებდა? ინგა, ჩვენ ვერაფერს ვერ გამოვრიცხავთ ამ საქმესთან მიმართებაში. კიდევ ერთხელ, ამ საგამოძიებო კომისიაში მე წარმოდგენილი ვარ არა როგორც პარლამენტის წევრი მხოლოდ, არამედ როგორც იურისტი და კონკრეტულად სისხლის სამართლის სპეციალისტი. მე მაგისტრია დიდი პასუხისმგებლობა, ერთი მხრივ დავიცვა უდანაშაულობის პრეზუმფცია, მეორე მხრივ თქვენს ეთერში გაჟღერებული შეკითხვები, ზაზა სარალიძის შეკითხვები, საზოგადოებაში არსებული შეკითხვები დავსვა და მოვითხოვო მათ შორის თქვენი სახელით, ჩვენი საზოგადოების სახელით პასუხი კონკრეტულ შეკითხვებზე და ეს შეკითხვები უნდა იყოს პრინციპული და უნდა იყოს ნამდვილად კრიტიკული და ჩვენ და ჩვენმა საზოგადოებამ თქვენ უნდა მივიღოთ ამაზე პასუხები. რა შეეხება შეფასებას, რა გამოიკვეთება, ბევრი რამ შეიძლება გამოიკვეთოს. ჩვენი მთავარი ამოცანაა გავარკვიოთ რა მოხდა ამ საქმეში, რა სურათი გვაქვს რეალურად, ვინმე ხომ არ გაბედა მართლაც და რაიმე გადაცდომა ხომ არ განახორციელა. ოღონდ ჩვენ ამისთვის გვჭირდება კონკრეტული ანალიზი ამ საქმის. ამ ეტაპზე, რა ეტაპზეც ჩვენ ვართ, კიდევ მაქვს შეკითხვები, ბევრი შეკითხვა მაქვს მეც და ჩემს კოლეგებსაც, თუმცა როგორც საგამოძიებო კომისიის წევრი, საგამოძიებო კომისიამ, რომელმაც ანალიზე დაფუძნებით უნდა აწარმოოს შეფასებები და დასკვნები, ამ ეტაპზე მე დასკვნას ვერ გავაკეთებ. ჩვენ გავაკეთებთ დასკვნას
სწორედ იმ ეტაპზე, როდესაც ჩვენ გამოვკითხავთ უშუალო მონაწილეებს, ვინც საქმეში ფიგურირებენ, იქნებიან ესენი მსჯავრდებულები, იქნებიან ესენი უშუალო თვითმხილველი მოწმეები, ყველა მნიშვნელოვანი პირი, რომელსაც შეუძლია რომ საგამოძიებო კომისიას მიაწოდოს კონკრეტული ინფორმაცია, მნიშვნელოვანი ინფორმაცია. Ამის შემდგომ ჩვენ ეს ინფორმაცია უნდა შევაპირისპიროთ იმ ინფორმაციასთან და იმ ჩვენებებთან, რაც ჩვენ მოგვცეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა, პროკურატურის წარმომადგენლებმა და აი ამის შემდგომ ჩვენ უნდა შევიქნათ სრული სურათი და წარმოდგენა და გავაკეთოთ დასკვნა. ბოლოს უნდა გაკეთდეს დასკვნა და არა ნაჩქარევად, რომ ჩვენ ერთი მხრივ ახავს ამ შეკითხვას, რომ პროკურატურამ რამე ან შინაგან საქმეთა სამინისტრომ რაიმე ხომარ დააშავა, გადაცნობა ხომარ ჩაიდინა ვინმეს ხელი ხომარ დააფარა და ჩვენ თუ ამ შეკითხვებს ვსვამთ, ჩვენ ამ შეკითხვებზე პასუხი თუ არ მივიღეთ და შემდგომ თუ არ გავაანალიზებთ და დასკვნა არგუმენტირებულად და კონკრეტულ მტკიცებულებზე დაყრდნობით ვერ გამომყარეთ, მაშინ თქვენს გაგიჭდება შეკითხვა ჩვენთან, ხომარ ჩქარობთ და რაიმე უპასუხისგებლობასთან ხომ არ გვაქვს საქმე. სხვათა შორის მე კიდევ ერთხელ გავიმეორე ბატონო ანრი, რომ სხვა ბევრი შეიძლება ადამიანისგან განსხვავებით, რომლებიც ამბობენ რომ მაგალითად ამ კომისიას შეიძლება არ კონდეს მუშაობის თვალსაზრის შედეგი, აქ ამ სტუდიაშიც იყო აქ ლაპარაკი, მე პირადად ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის, რასაც ვუყურე პირდაპირ ეთერში, მაინც და სწორედ აქედან გამომდინარე მინდა დაგისვათ კითხვა, როგორც იურისტს, როგორც სამართალმცოდნეს, როგორც დეპუტატს, ის რომ საგამოძიებო კომისიის ხდომებზე გამომძიებლები ელემენტარულ კითხვებსაც კი ვერ პასუხობენ. მესმის რომ შეფასებების გაკეთება ჯერ ნაადრევად მიგაჩნიათ, მაგრამ ის რომ ელემენტარულ კითხვებსაც კი ვერ პასუხობენ და ძალიან უხერხული დიალოგების მომსწრენი ვხდები ჩვენ ყველანი პირდაპირ ეთერში, რაზე მეტყველებს მაინც, რომ ისინი არიან არაკვალიფიციური ადამიანები, თუ ეს აჩენს კითხვებს კეთილ სინდის სიერებასთან დაკავშირებით. ინგა, საინტერესო შეკითხვა, თუმცა ვფიქრობ, რომ უფრო ბევრ ასპექტს შეიცავს თქვენი შეკითხვა, ვიდრე მხოლოდ აი ეს კონკრეტული ფაქტი და ამ ფაქტის ირგვლივ გამომძიებლების დამოკიდებულება. მე დავყოფდი ამ თქვენ შეკითხვას რამდენიმე ასპექტად. პირველი, ეს იქნება ალბათ გამომძიებლების პასუხი არის თუ არა დამაჯერებელი, არის თუ არა სანდო და კვალიფიციურად პასუხობენ თუ არა. ჩვენ ბევრ საკითხთან დაკავშირებით მივიღეთ პასუხები და ვფიქრობ, რომ კომპეტენტური პასუხები იყო, ვერ ვიტყვით იმას, რომ ცალსახად არ იყო რაიმე დამაჯერებელი და ასე შემდგომ, თუმცა ჩვენ მივიღეთ ასევე პასუხები, რომელთან დაკავშირებითაც კიდევ უფრო დამატებით ბევრი შეკითხვა გაჩნდა. ან კიდევ დაუშვათ რამდენიმე დღის წინ, ჩემთვის მესმის, რომ შესაძლოა ემოციური ფონი ახლავს, რომ საგამოძიებო კომისიის წინაშე მოდიხარ და მარტივი არ არის ალბათ, რომ მოდიხარ და გიწევს შეკითხვებზე პასუხი გაცემა, მაგრამ ემოციური სპეციალისტი ხარ, მზადდება იყო. აბა რა, ნამდვილად გეთანხმებით, კვალიფიციურმა კადრმა ძალიან კარგად უნდა წარმოაჩინოს საკუთარი პოზიცია და იყო რამდენიმე შემთხვევა გეთანხმებით ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს არის ერთი საკითხი. მეორე საკითხი არის შემდეგი, რომ ჩვენ არამხოლოდ შეკითხებზე პასუხით, არამედ ასევე კონკრეტული ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებებით უნდა შევაფასოთ საგამოძიებო პროცესი მთლიანად და ჩვენ ვსვამთ შეკითხვას, ჩატარდა თუ არა ყველა საგამოძიებო მოქმედება, თუ რაიმე საგამოძიებო მოქმედება არ ჩატარდა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო გამოძიებისთვის, რა გავლენა შეეძლო ექონი ამას კონკრეტულ შედეგზე? დიახ. აი ასე უნდა მიუდგეთ ჩვენ ბევრ საკითხს. ამიტომ ის რომ შესაძლოა ვიღაც დაიბნეს ემოციურობის ფონზე თუ ასე შემდგომ, ყველა შემთხვევაში ამას გამართლება ვერ ექნება გეთანხმებით, თუმცა ჩვენ მხოლოდ შეკითხვები არა, შეკითხვებთან ერთად ჩვენ უნდა დავსვათ ამ შეკითხვებთან ერთად ასევე კონკრეტული საკითხი, თუ რაიმე საგამოძიებო მოქმედება არ ჩატარდა, რა გავლენა შეეძლო მოეხდინ ამას საგამოძიებო პროცესზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. თუ არ ჩატარდა, თუ ხედავთ რომ არ ჩატარდა მთელი რიგი საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო, თუ ხედავთ რომ არ ჩატარდა. გეტყვით, ჩვენ დავსვით შეკითხვები, რომ რამ განაპირობა ის, რომ რამდენიმე თვითმხილველი მოწმე დაკითხულია გამოძიების დაწყების პირველივე დღეებში და შემდგომ არის დაუშვათ 10 დღიანი თუ 14 დღიანი პაუზა და შემდგომ ხდება მთელი რიგი მოწმეების, უშუალო თვითმხილველი მოწმეების რამდენიმე ასეთი არის, მათი უკვე დაკითხვა გვიან.
ეს გვიჩენს ჩვენ შეკითხებს, რამ განაპირობა ეს? Პასუხი ამაზე არის ის, რომ ეს იყო გამოძიების ტაქტიკა, რომ თუ კი ყველა პირის გამოკითხვა მოხდებოდა გამოძიების დაწყების პირველივე ეტაპზე, შესაძლოა ეს უფრო არ ყოფილიყო ინფორმაციული დაკითხვისთვის, ვინაიდან უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ ყველა პირისთვის მიეცათ შესაძლებლობა გამოძიების ტაქტიკიდან გამომდინარე, დაუშვათ ოპერატიულად გასაუბრებოდნენ. იქნებ იქნებ უფრო მეტი ინფორმაცია მიეღოთ. მისაღებია ეს მიჩენს კითხვის ნიშნებს. ინგა, მე ეს მიჩენს კითხვის ნიშნებს და ეს ტაქტიკა მისაღები იყო თუ არა, ეს ჩვენ დასკვნაში უნდა ავსახოთ და საბოლოოდ, როდესაც შევაჯერებთ ამ ყველაფერს, მაშინ უნდა გავაკეთოთ დასკვნა. ამ ეტაპზე მე მაქვს შეკითხები, მე არ მაქვს ამოწურული ჩემი შეკითხები, ყველა კითხვაზე პასუხი ამ ეტაპზე მე არ მაქვს მიღებული და მე და ჩვენ ვაგრძელებთ იმ შეკითხების დასმას, რაც საზოგადოებაში შეგდებოდა. რამდენიმე საკითხი, აი ყველაზე მთავარი შეკითხვები, რაც გაწუხებთ, აი ახლა როცა ამბობთ, რომ მეც მაქვსო ჩემი შეკითხვები, ჩვენც გვაქვს ჩვენი შეკითხვებიო. ჩამომითვალეთ რამდენიმე მთავარი შეკითხვა, რომელზეც თქვენ აუცილებლად მიგაჩნიათ მიიღოთ პასუხი. აუცილებლობად მიგაჩნიათ. დიახ. ინგა, მე ეს მინდოდა ზუსტად მეთქვა, რომ აი საზოგადოებაშიც და თქვენთანაც ეთერშიც, როდესაც რამდენჯერმე ვიყავი და თუ არ ვწდები ახლაც, გაიჟღერა შეკითხვა ფარმთან დაკავშირებით, ხო? კი ბატონო. ეს არის რაღაცა ძალიან ერთი მნიშვნელოვანი თემა, რა მოხდა ამ ფარდულის ეპიზოდში და ჩვენ დავსვით შეკითხვა ამასთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი შეკითხვა სხვადასხვა მიმართულებით, რატომ მოხდა ფარდულის დემონტაჟი? იყო თუ არა ამის შესახებ ინფორმირებული შინაგან საქმეთა სამინისტრო? ასოხი იყო, რომ ამის შესახებ ინფორმირებული არ იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო და ბრძანება არავის არ გაუწია ფარდულის დემონტაჟის შესახებ. ამის შესახებ ჩვენს ეგრეთ წოდებული სამკაციანი ჯგუფებიც გვაქვს, როდესაც შემთხვევის ადგილზეც გავდივართ და კითხავთ იქ მოწმეებს, აი იქაც დაისვა შეკითხები და იქ ადგილობრივმა მსხოვრებლებმაც აღნიშნეს, რომ ეს მასი ის რომ დაელოქა ეს ფარდული დროზე არ დაგჭირდებოდათ მე რე აი ესეთი ახლა კი ბატონო შემდგომ კი ბატონო სხვა და შემოწმება ეს შეკითხვაც დავსვით და ეს არის კიდევ მეორე მნიშვნელოვანი შეკითხვა, რატომ არ დაილუქა ფარდული, თუ შესაძლებელი იყო ამისი გაკეთება? პასუხი იყო ის, რომ ყველა საგამოძიებო მოქმედება, რომელიც შემთხვევის ადგილზე ხორციდება, მთავარია მოხდეს ყველა საგამოძიებო მოქმედების ჩატარება, ანუ ამოღება ყველა იმ მიმტკიცების, ყვალის და ნების ყველა შესაძლო ნიმუშის თუ ყვალის, რაც შეიძლება არსებობდეს შემთხვევის ადგილზე და ეს ყველაფერი ჩვენ ჩავატარეთო. და პასუხი არის ის, რომ დეტალურად გვაქვს გადაღებული ფოტოებიო. ფოტოები მართლაც გადაღებულია, მაგრამ მე დავსვი ასევე შეკითხვა, კეთილი ფოტოები გადაღებულია, თქვენ გაქვთ ყველაფერი აღებული, მაგრამ ჩვენ რომ გადავწყვიტოთ, რომ აღვადგინოთ ფარდული, რომ მიახლოებით თითქმის ზუსტი პარამეტრებით აღვადგინოთ და მოვახდინოთ იქ საგამოძიებო ექსპერიმენტის განხორციელებას, ეს თუ არის შესაძლებელი? ამაზეც პასუხი იყო ის, რომ ეს არის შესაძლებელი. ამიტომ ჩვენ ამ შეკითხებს ვაანალიზებთ, ინგა, და ეს პირველი საკითხი, რომელიც აი ესეთი დიდი თემა იყო და არის ამ ეტაპზე, არის აი ამ შეკითხებით, აი ამ შეკითხებზე პასუხი ასე გაცემული, რომ ფარდულის აღდგენა ნებისმიერ დროს დეტალური პარამეტრებით შესაძლებელია. ეს ჩვენ გვაკმაყოფილებს თუ არა, ეს ჩვენი ანალიზის აი სტუდიაში ეხლა სამსელის ამბობდა, რომ რა აზრი აქვსო დნმ-ის ანალიზის აღება შეუძლებელია, ანუ ფარდული აღდგი და სისხლის კვალის ფარდული შეიძლება აღადგინოთ, მაგრამ სრულ გამოძიების სურათს მოგცემთ ეს ყველაფერი? კი, სწორი შეკითხვა, ეს შეკითხვა ჩვენ დავსვით, რომ კეთილი ფარდულის აღდგენა არნიშნავს იმას, რომ თუ იქ რაიმე სახის ინფორმაცია და ნივთკიცება თუ სხვა სახის ინფორმაცია ადგილზე იყო, ის ხომ არ წაიშლებოდა, ის ხომ არ განადგურდა? პასუხი გვაქვს ის, რომ ყველაფერი არის დეტალურად ამოღებული. ყველა საგამოძიებო მოქმედება ჩატარდა, რომ იქ არსებული ყველა ნივთკიცება ამოღებული იყო. კიდევ ერთხელ, მე ამას ფკიცებით ფორმატში არ ვამბობ, მე ვამბობ ამას, რომ რა პასუხით ჩვენ მივიღეთ, ჩვენ ეს უნდა გავაანალიზოთ და გადავამოწმოთ. მეორე საკითხი არის დანის გაღუნვის ეპიზოდი. დანა არის გაღუნულიო, რაც ასევე ფიქსირდებოდა საზოგადოებაში ეს შეკითხვა და ეს შეკითხვაც ჩვენ მოვითხოვეთ ამ შეკითხვაზე პასუხი. ნუ აღმოჩნდა, რომელიც ფაქტია, ეს დადასტურებული ფაქტია, ეს შეგვიძლია უკვე ფაქტათაც მივიღოთ და კითხვის ნიშნები ამასთან არ არის, რომ დანა გაღუნული კი არ არის, როგორც ჩვენ ეს სიტყვა სიტყვით გვესმის. არამედ დანას აქვს ისეთი დეფორმაცია, რომელიც მხოლოდ მიკროსკოპულად ჩანს.
Anu, ჩვენ ვიზუალურად რომ შევხედოთ და დავათვალიროთ დანა, ვერც კი მივხვდებით რაიმე დეფორმაცია აქვს თუ არა მიღებული და ის რომ ასე დეფორმაცია აქვს მიღებული, ეს არ უშლის უკვე. გამოდის რომ თქვენ ეთანხმებით გარკვეულ გამოძიების ვერსიას, ბატონო ანრი? Ара, Инга, მე თქვენ გითხარით თავიდანვე რომ მე მткиცებით ფორმატში არ საუბრობთ ხომ, მე გეუბნებით რომ ას ეს პასუხები მივიღეთ. ჩვენ ექსპერტს, როდესაც დავკითხავთ ახლა, ექსპერტს როდესაც დავკითხავთ, ჩვენ უნდა ვკითხოთ ექსპერტს, ასეთი დეფორმაცია მიკროსკოპული შესაძლოა თუ არა მიეღო დანას ექსპერტიზის დროს და ვარგისია თუ არა შემდგომი საექსპერტო კვლევისთვის. გასაგებია. მესამე ეს კითხვი, რომელიც ფიქსირდებოდა საზოგადოებაში და ვფიქრობ რომ ლეგიტიმურადაც, რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს მირზა სუბელიანს ამ კონკრეტულ რომელიც უცნობი მამაკაცით არის მოხსენიებული, ძალიან უცნაურია ეს ყველაფერი მაშინ, როცა კაცი უკვე გადამდგარი იყო თანამდებობიდან, პროკურატურიდან და იქ ასახული არის როგორც უცნობი მამაკაცი. აი რა ლოგიკა დავინახოთ ამ გეთანხმებით ალბათ გამომძიებას უნდა ცოდნო და ვიზი არის აქ საუბარი. მინიმუმ საინფორმაციოსთვის შეყურებინა გამოძიებას, დიახ. ამიტომ აქ არის საუბარი იმაზე, რომ მირზა სუბელიანთან მიმართებაში უნდა გაირკვეს ყველა შეკითხვა. რა კავშირი ჰქონდა ამ ადამიანს ამ კონკრეტულ ფაქტთან? ხა ის რომ როგორც არასოციალური შვილი ესწრებოდა გამოკითხვას, ეს მოდით ახლა ნებისმიერი ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს მშობელს აქვს უფლება დაესწროს როგორც კანონიერი წარმომადგენელი. ეს ჩემთვის არ არის განსაკუთრებული რამ. ჩემთვის განსაკუთრებული და ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებაში არსებული შეკითხვები, რაიმე ფორმით ხომ არ მოახდინა მირზა სუბელიანმა გამოძიებასთან მიმართებაში არასწორად წარმართვა რაიმე ფორმით, ზემოქმედება ვინმეზე. ფაქტია, რომ ეს ადამიანი ამ ეტაპზე არის დანაშაული შეუტყობინებლობისთვის პასუხისგებაში მიცემული. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეკითხვები ამოწურულია. ჩვენ გვაქვს შეკითხვები კიდევ. რა კავშირი შეიძლება გამოიკვეთოს ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით? ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ საგამოძიებო კომისიის მუშაობას. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებას უნდა ქონდეს მოლოდინი იმის, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაანალიზოთ. ზერელი პასუხები არ იქნება საზოგადოებისთვის, ფიქრობ, მისაღები. ჩვენ ველოდებით ლიკვიდაციას გამოძიება და ამის შემდგომ გავაკეთოთ დასკვნები. კი ბატონო, მადლობა ბატონო ანრი, წარმატება მინდა, გისურვოთ, დიდი მადლობა. ჩვენთან რომ იყავით კიდევ ერთხელ და ალბათ კიდევ ბევრჯერ შევხვდებით რეაქციაში ამ საქმის გამო, კარგად ძანდებოდეთ. ანრი ოხანაშვილის პასუხები იყო ასეთი. ისინიც ამბობენ, ქართული ოცნებაც ამბობს, რომ ბევრი აქვს შეკითხვები. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აი ყველაზე უცნაური მაგალითად მირზა სუბელიანთან დაკავშირებით იყო ის, რომ როდესაც გამომძიებელმა განაცხადა ასეთი რამ: გიდასტურებთ 2018 წლის 24 იანვარს ვიდეო სათვალთვალო კამერების ჩანაწერები, ჩემს მიერ არის დათვალიერებული. აღნიშნულ პერიოდში მე მირზა სუბელიანს არ ვიცნობდი, შესაბამისად ოქმში ვერ ჩავწერდი მის სახელს და გვარს და თენგიზ კალანდიასთან ერთად ჩემთვის უცნობი მამაკაცი გამოვიდა. ამ დროს მირზა სუბელიანს უკვე დაწერილი ჰქონდა განცხადება და წასული იყო თანამდებობიდან გულისხმობთან რა თანამდებობას, რა სამსახურს, პროკურატურას. მოკლედ დასკვნებს ალბათ თქვენ გააკეთებთ, თითო წუთს გაძლევთ, ბონდო ვიწყებთ თქვენგან და უნდა დაწავიდეთ დასასრულისკენ, არ შევაწყვეტინოთ ერთმანეთს, ყველას გაქვთ ერთი წუთი შეჯამების. აი ხა ჩვენ ვუსმენდით კომისიის წევრს და კომისიის სხვა წევრებსაც არაერთხელ გაუკეთებიათ კომენტარი. ჩემი აზრით, ამგვარი კომენტარების გაკეთება კომისიის წევრების მხრიდან, ასე ვთქვათ, ერთი სპიკერი რომ არ ყავთ და მხოლოდ აი ის არ გამოხატავს ას და ყველა შეუძლია კომისიის ყველა წევრს რომ ამ თემაზე ასე ილაპარაკოს. ჩემი აზრით ეს არ არის სწორი. მე ასე ვფიქრობ, რაც შეეხება ბოკერიას წევრობას ამ კომისიაში, ბოკერიას შავი და თეთრი არაგვი ერთად ვერ გარეცხავს, აბსოლუტურად გამორიცხულა, ვერაფერი მას რეპუტაციას ვერ აღუდგა საქართველოს მოსახლეობაში და მესამე საკითხი ამ კომისიასთან დაკავშირებით კიდევ. იცით რა არის, შეიძლება სტუდიაში და მეც ყოფილვარ ასე, გაცხარებულმა ილაპარაკო, გაბრაზებულმა რაღაცა ემოციები გამოხატო. კომისია, საპარლამენტო კომისია იმისთვის არსებობს, რომ ადამიანებმა როცა ემოცია მოეძალებათ, იწკინონ და გაჩერდნენ. რომ არ შეიძლება ერთმანეთს პროკურორ ან ვინმე ეჯდეს გვერდით, ან ვიღაცამ უწკინოს, ხო, რა არ ვიცი, მიიბანონ ვინმე. კი, ხო, ამ ახათი ვიცი. აი მე როცა შეჯმეთად გავხდელ ხოლმე, მაგალითად ყურში ხმავე. ხო, ვიღაც გეუბნება, ხო, რა ეს აღარ ჩანს კარგად. პირდაპირ ეთერში მიდის. პირდაპირ ეთერში, არა, შენ არასოდეს არ ამბობს ისულელეს ახლა. კარგი. პირდაპირ ეთერში მიდის კომისიის ხდომა, ხო? ტრანსლაცია მიდის. კომისიის თავმჯდომარეც, კომისიის წევრებიც, იქ ვინც მიდის, ეს პროკურორებია თუ გამომძიებლებიც,
ძალიან არასერიოზულად იქცევიან. იცი რა არის, შეიძლება კონგრესში, სენატში არ დასწრებიან საგამოძიებო კომისიის და კომიტეტების მოსმენებს, როცა იქ იბარებენ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს და ძალიან სერიოზულ შეკითხვებს უსვამენ და აბა იქ არ მივიდეს ვინმე პრეზიდენტიდან დაწყებული, ცხარეცრებლით ატირეს კლინტონი, გახსოვთ ალბათ, ხო? ახლა ეს რაღაცა სანახაობათ არის გადაქცეული, გესმით? ჩვენთვისაც, ინგა, ჟურნალისტებისთვისაც. ძალიან საინტერესოა, ახლა აქო ხანაშვილმა ილაპარაკა, ხო ალ ვიხანაშვილი ილაპარაკებს, ზეგ ვიღაცა ილაპარაკებს კიდე და საბოლოო ჯამში ეს აჩენს სწორედ იმ განწყობას კომისიის მიმართ, რასაც გიორგიმ გაამახვილა წეგან ყურადღება, რომ კომისიის მიმართ ეს ნდობა აღარ იარსებებს, იმიტომ რომ ყველაფერი გაუბრალოვდება საბოლოო ჯამში. ერთი სერიოზული ადამიანი ვერ ვნახე, რომელიც თავის თავს დაიჭერდა სერიოზულად და ისე დაუსვამდა ამ შეკითხვას. ყველა ცდილობს, რომ აქედან რაღაცა განტვირთვა მიიღოს და არასწორია ეს განტვირთვა. მე ასე მგონია. მაგრამ დიდი სალომე ერთ წუთს გაძლევთ, თქვით, იქნებ ჩაეთია. მოკლედ, ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა არა მხოლოდ ამ მიზეზით, მაგრამ მათ შორის კაპიტალიზებით ზუსტად ასეთ საქმეებზე. თუ ამ საქმეში მონაწილე ყველა ადამიანი არ დაიჯება, მათ შორის პასუხისგებელი პირები, შესაძლო ფაბრიკაციაზე, მაინც არ ვიტყვი მე ამას ძალიან მტკიცების ფორმით, შესაძლო ხელის დაფარებაზე, რის კაფიო ნიშნებსაც ჩვენ კარგად ვხედავთ, კიდე უფრო მწარედ უპასუხებს ამას ქართველი ამომრჩეველი, ჩემი აზრით, ვიდრე ეს იყო წინა ხელისუფლების შემთხვევაში. დიდი მადლობა, მალხაზ გისმენთ. მე მინდა ვთქვა, რომ ეს კომისია, როგორც ფონდომ თქვა და როგორც გიორგიმ, ვეთანხმები მათ, რომ არანაირ შედეგს არ მოიტანს, უბრალოდ ეს არის ერთგვარი პოლის გამოშვების ტექნოლოგია და ესეთი მცდელობა ასეთი, რომ ოპოზიციას, რომელსაც ჰქვია ევროპული საქართველო, უფრო მეტად წინ წამოწიონ და საზოგადოებას გააცნონ მათ თავი, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობა. რატომღაც ელისო გამენაწყედა და რა, მე ესე მეგონა, რომ თვითონ მიშას უჭერდა. მადლობა. კომისია უნდა შექმნილიყო სულხან მოლაშვილი. სულხან მოლაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით, ინგა. სულხან ეს ინტერვიუ მეგობრებო, გადმოვდივით. სულხან მოლაშვილმა არაერთხელ საჯაროდ განაცხადა, რომ მის წამებაში მონაწილეობდა გიგა ბოკერია. 6 წელია ოცნება ხელისუფლებაში და გამოეძიები ბატონო. აუცილებლად უნდა შექმნილიყო არაერთხელ ერთი წამი აუცილებლად უნდა შექმნილიყო პროკურატურა და ძალოვანი სტრუქტურები არ არა ერთი წამი ერთი წამი მაჩუყა და წამართვით უკვე ეს 10 წამი და რანაირად ანალოგიურად უნდა შექმნილიყო კომისია საპარლამენტო კომისია ამ საქმეებთან დაკავშირებითაც მათ შორის სულხან მოლაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით 2016 წლის 10 ივნის პარლამენტმა მიიღო დადგენილება გახსოვთ ალბათ რა მდგომარეობა იყო საჯელახსულების სისტემაში ერთად ერთი ადამიანი ვინც შეასრულა არა ერთ წამთ მომისმინეთ ვინც შეასრულა ამ დადგენილების მოთხოვნები ეს იყო სასჯელახსრულების სისტემა და კახა კახიშვილი დანარჩენი მოთხოვნა დადგენილებაში ჩამოთვლილი არც ერთი არ არის შესრულებული არც ერთი საქმე არ არის გაკეთებული დიდი მადლობა კახა კახიშვილს რაც შეეხება მე მგონი საერთოდ თავრობიდან უშვებენ ეს საერთოდ სხვა გადაცემის თემაა ყველაზე წარმატებულ მინისტრად ვისაც ასახელებენ ის რჩება თუ არა თავრობაში აი ამაზე რომ მიდის საუბარი თუმცა არ ვიცით როგორი იქნება საბოლოოდ გაწყვეტილება ელისო მოკლედ უნდა თქვა რა პირველი ის რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქმის მასალების გაყალბება დაიწყო სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნით შინაგან საქმეთა სამინისტროში დადიან ექსპერტები დაკითხვაზე და მე დიდი იმედი მაქვს რომ გავლენ დამკვეთზე მეორე და მთავარი ჩვენ საქმე გვაქვს სისტემურ კრახთან იმიტომ რომ ამ წუთას საუბრობთ ხორავას საქმის ტრაგედია ხუჩის ტრაგედიაზე, მაგრამ ანალოგიურად ძალიან ძიმე მდგომარეობა სხვა საქმეებში და მოკლედ ვიტყვი ლარისა ძოძუაშვილიშვილის საქმეში, სადაც ისევე ზვიად ფხაკაძეა პროკურორი და ბრალი დაუდასტურდა არასრულწლოვანს და მას რა მიუსაჯეს, იცით, ერთი წელი შინა პატიმრობა და იმიტომ რომ მისი мама არის სუსის მაღალჩინოსანი და მაჩალიკაშვილის საქმეზე საერთოდ რა ხდება, ვიცით ყველა. მე ველოდები ძალიან დიდი ინტერესი და ამიტომაც არის ჩემთვის მნიშვნელოვანი ამ კომისიის არსებობა და მუშაობა ქალაქ თბილისის ყოფილი პროკურორის მიხეილ შაყულაშვილის დაკითხვას რომელიც ხელმძღვანელობდა აი ამ პროცესს 1 დეკემბრიდან მოყოლებული. ხორავას ქუჩი. ხორავას ქუჩი. 1 დეკემბრი ეს იქნება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ შაყულაშვილთან მაქვს ძალიან ბევრი კითხვა არაერთ და სხვა საქმეებზეც მათ შორის და ძალიან მინდა მოვისმინო მისი არგუმენტები და პასუხები კომისიის. დიდი მადლობა გიორგი გისმენთ და დაასრულებს გურამი. რა იცით ამ საპარლამენტო კომისიის საკითხს დიდი ისი ნებათაღელვა მოყვა. მე ვამბობ ესეთ რაღაცას. კარგია, ბევრ კარგ რაღაცას გამოავლენს კიდეო და კიდე უფრო ბევრ ამის დაინახავს ხალხი, მაგრამ ის რომ ჩვენთვის თავარია შედეგი გაირკვეს და დაგვიგინეს სამართლე, რომ მე კიდევ ვამბობ, სანდოობა ამის მიმართ არის ძალიან დაბალი. ჩემი მხრიდან პროკურატურის საქმე
კი არის, მაგრამ ის პროცესი, ეს თემა გახთა საჯილდაო ქვა, იქ რასაც ხედავ მე და ეს არის 2-2-4 და მე მგონი ყველა ხედავს, ვისაც ანალიტიკური თავი აქვს, მაგრამ ზოგი შეიძლება პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე სხვანაირად ფიქრობდეს. ეხლა რაც შეეხება შემდეგ საკითხს, აი დაუშვათ იგივე სხდომაზე გამოსული, არ ვიცი ბატონი სახელი გვარი, როცა იბნევა იმ ადამიანს მინდა მიმართო როგორც მოქალაქემ. თქვენ ჩემო ბატონო, ალბათ რამდენ საქმეს მოაწერეთ ხელი. მე ვისურვებდი, რომ თქვენ თანამდებობაზე რო იქნებიან ადამიანები ზუსტად იგივე პასუხისგებლობით, იგივე ნერვიულობით მოაწერონ ხელი, შექმნან საქმეები და გამოიძიონ, როგორც თქვენ ახლა ღელავდით ამ სხდომაზე და კონდეთ სხვა ადამიანებსაც სამოქალაქო პასუხისგებლობა, რომ თუ არ გაქვთ ასეთი გამოცდილება, თუ არ შეგიძლიათ ასეთ დროს კომისიის წინაშე წარსდგეთ და თქვათ თუ ვინ ახართ, არ თქვათ ასეთ თანამდებობაზე თანხმობა და თქვით, რომ მე არ ვარ მზად, მუდანიშნავთ ასეთ ადამიანებს თანამდებობაზე, თუ ისინი არიან ისინი ნათესავები, ახლობლები, იმიტომ რომ ისინი მთელ საზოგადოებას განზრახ, მაგრამ ნებსით უნებლიეთ შეურაცხყოფენ. ეს ადამიანი მე ნამდვილად მებრალებ, იმიტომ რომ უხერხულ სიტუაციაში აღმოჩნდა. შეიძლება მართლა პროფესიონალია, ბევრ საკითხსაც გასცე, შეიძლება ძალიან კარგადაც საუბრობს, მაგრამ უნდა შეძლო საკუთარი თავის წარმოება და ეს ამას ვერავინ ვერ შეცვლის, რომ არის ძალიან ცუდი და კიდევ ერთი, რომ მე ვისურვებდი, რომ ჩვენი ყველა ამას ვაღიარებთ, რომ ყველგან არის თითქოს ჩიხი. ერთადერთ გამოსავალს მე კიდევ ამოფხედავ სამოქალაქო საზოგადოებაში, სუფთა მოძრაობაში და ლიდერების გამოკვეთაში, კულტურაში, სპორტში, ფილოსოფიაში, მეცნიერებაში და ჟურნალისტიკაშიც მათ შორის. გურამ, გისმენთ და უნდა დავასრულო. სამოქალაქო საზოგადოების თემას გავყვები ძალიან სწრაფად. მეც ვხედავ გამოსავალს სამოქალაქო საზოგადოებაში, ოღონდ ძლიერში და სამართლიანში და არა იმაში, რომელმაც რამდენიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი დაინახა აქციაზე და პირველივე დღეს უარი თქვა აქციაზე დგომაში. აღიარებს, რომ იყო პოლიტიზირებული, ბიჭო, ვინც არ მივიდა, იყო პოლიტიზირებული და შენ ხარ, შენ თან იკლაუბა, თუ უნდა მეტი იკლაუბა. უნდა არ გაძინდა შენ გაცილება. რატომ არ მოხვედი ჩინაგან საქმეთა სამინისტრო? ქავტონლისო გუშინ მეტი ფონი ქონდა იმ ადამიანის მარტო შენ. მე რა ქონდა, ანუ თქვენს ადიყავით. მეგობრებო, მე თავი არის გუში რო იყო მარტო ის ადამიანი ნახეთ და დღეს მომიწეს ეს ადამიანი ის როსაც პოლიტიკა კარგი იყო ესა. ხო, გეთა ხო იყო მე თქვენ არ გაძინდა ქავტონლისო. აი რა, თქვენ ძალიან კარგად უმორჩილესად ხართ. გურამ დავაცრულებინოთ, რეკლამაზე უნდა გავიდე და გადავიმართე ეკლესიის თემაზე. ხო, დანებებული მაქვს. აი ჩემი ლოგიკა ჯდება იმაში, რომ თუნდაც 10 და 20 პოლიტიკოსი იდგეს, ჩემთვის სამართლიანობა გაცილებით მაღალ დგას, ვიდრე პრინციპები, რომ მე ვიღაცას პირობით. მოიცა, დავასრულებ. და მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი კიდე, რაზეც მტკიცებით ფორმაში ვერ ვისაუბრებ, არის ის, რომ შეუძლებელია პროკურორს თუნდაც პროკურორს კონდეს თავისი უფლება ეს კატონის საზოგადოებაში ეს შეიძლება უკაცავად ერთ-ერთი ხოდაპერეთერში გურად როგორც სისტემა და მეგობრებო დავასრულებდეთ ხო მეტი რა უნდა ექნა იმას ანუ არის ძალიან მესმის მაგრამ არ ქვია ამ აქციის გამოწასული ქვია სხვა რამის გამოწასული უკაცავად მაშინ უნდა გავწყვიტო ისე რომ თქვენი ცხალობით გურამი ვერ დაგეს ეს ესეთი არის ძალიან ბევრი შეკითხვა მაგრამ ხო მაგრამ ვერ ვხედავთ ლოგიკურ პასუხებს რაც თუნდაც ის რომ ქრება მტკიცებულება და არავინ სუხისგები საკითხიც არ გაგვიგია რომ ვიღაც ამაში არის დამნაშავე და მე ვერ წარმომიდგენია რომ თუნდაც ერთ პროკურორს ქონდა დამდენი ძალაუფლება და გაებედა იმდენი მის უკან რომ არ მდგარიყო ვიღაც ცოტა უფრო ზე მდგომი ოღონდ რა ქონდა ნახოთ სადამდები ვა გამოძიება წარმატებას გისურვებ ძალიან დიდი მადლობა დავემშვიდობები ჩვენ სტუმრებს და სპორტის სასახლეში დაგეგმილი ყრილობის შესახებ უნდა მოგითხოთ რეკლამის შემდეგ სპორტის სასახლეში დაგეგმილი ყრილობა და საპატრიარქო საგანგებო განცხადება 6 ივლისს დაგეგმილი ღონისძიება ეს ერთ-ერთი ორგანიზატორი მამა გიორგი აბდუშელიშვილი იქნება რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი რომელმაც განაცხადა რომ ყრილობა მეუფე იობის ლოცვა კურთხევით უნდა გამართულიყო თუმცა დღეს საპატრიარქომ ეს ინფორმაცია ოფიციალურად უარყო და სპორტის სასახლეში დაგეგმილ ღონისძიებას საჯაროდ გაემიჯნა როგორც ჩვენთვის მასმედიის საშუალებით ახლახანს გახდა ცნობილი ამა წლის 6 ივლისს თბილისში სპორტის სასახლეში იგეგმება ქართველი ხალხის ეროვნული ყრილობა რომელიც მათი თქმით მიზნად ისახავს საარჩევნო კანონმდებლობის შეცვლას და ვადამდელი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარების მოთხოვნას. ეს არის პოლიტიკური განაცხადი, რისი უფლება საზოგადოებას აქვს, მაგრამ შევნიშნავთ, რომ ვრცელდება არასწორი ინფორმაცია იმის შესახებ, თითქოს ყრილობა იმართება მიტროპოლიტ იობის კურთხევით, რასაც მეუფ
მეფე უარყოფს, ასევე გაკეთდა განაცხადი ამღონისძიებასთან მიმართებაში კათოლიკოს პატრიარქის ინფორმირებულობასთან დაკავშირებით, რაც რეალობას საერთოდ არ შეესაბამება. შეკრების მიზნებსა და გეგმებზე, როგორც საზოგადოებისთვის, ისე ჩვენთვის, ორი ვლის გახდა ცნობილი და ბუნებრივია მას ვემიჯნებით. კათოლიკოს პატრიარქი და საქართველოს საპატრიარქო პოლიტიკური ხასიათის ამგვარ ღონისძიებებთან დაკავშირებული ვერ იქნება. ეს არის საერო პირთა საქმე და მათი გადასაწყვეტი მიიღონ მასში მონაწილეობა თუ არა, ნათქვამია საპატრიარქოს განცხადებაში. და რეკლამის შემდეგ მოვისმენთ, რატომ გაემიჯნა საპატრიარქო დაგეგმილ ყრილობა, შეიძლება თუ არა ამ ღონისძიების უკან, რომელიც გაიმართება ქართველთა ყრილობის სახელით სპორტის სასახლეში პარასკევს, დავინახოთ ბიზნესმენი ლევან ვასაძე. დაგველოდეთ, ძალიან საინტერესო იქნება ინტერვიუ, რომელსაც მოისმენთ რეკლამის შემდეგ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. მე მივესალმები რუის ურბნისის ეპარქიის წმინდა კვირიკეს და იულიტას ეკლესიის მოძღვარს მამა გიორგი აბდუშეიშვილს. მამაო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში მინდა დაგისვათ შეკითხვა იმ ხრილობასთან დაკავშირებით, რომელიც დაანონსებულია, რომ უნდა გამართოს სპორტის სასახლეში. რამდენადაც ვიცი, ამას უნდა ერქვას ქართველთა ყრილობა, ხო? თუ ზუსტად ვამბობ. რა ხდება, რატომ იყრილება? ხალხის ეროვნული ყრილობა. კი ბატონო, მამა გიორგი, რატომ გადაწყდა ამ ყრილობის ჩატარება და როგორ გადაწყდა? რა უნდა მოითხოვოთ ამ ყრილობაზე და ვინ იღებს მონაწილეობას? მოგესალმებით. მოგესალმებით. მეფა დაგლოცოთ, მადლობას გიხდით, რომ მოგვიწვიეთ. საქმე იმაში არის, რომ მეუფე იოფთან ძალიან ბევრი ადამიანები ჩამოდიოდნენ, ცნობილი პიროვნებები, ასევე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და თხოვდნენ, რომ მეუფე იოფს რაღაც ღონისძიება გაეკეთებინა აი ამ დღევანდელი მძიმე მდგომარეობასთან დაკავშირებით. მეუფე იოფმა გადაწყვიტა, რომ რუის ურბნისში ჩაეტარებინა კრება, შეკრება, რუის ურბნისის საერო კრება და ეს ხალხი მოეწვია აი ამ საერო კრებაზე. და შემდეგ აღმოჩნდა, რომ მეუფე იოფი დაიბარეს და თხოვეს, რომ თუ შეიძლება, რომ ესე იგი რუის ურბნისში არ ჩატარებულიყო აი ეს კრება. შემდეგ ეს პიროვნებები და ეს ადამიანები შეიკრიბნენ თბილისში და მეუფე იოფმა მე მაკურთხა, რომ როგორც კოორდინატორი მიმეღო მონაწილეობა აი ამ ესე იგი მათთან. მე სათითაოდ ხვდებოდი ყველა იმ წარმომადგენელს, ვინც იყო დაინტერესებული აი ამ ყრილობის ჩატარებასთან დაკავშირებით და დაახლოებით უკვე 3 თვე არის, რაც ხვდებოდი ამ ხალხს და ჩვენ შევძელით ის, რომ მათთან ერთად ჩვენ ესე იგი ვატარებთ ყრილობას. მამაო, შეიძლება უფრო კონკრეტულად რომ გთხოვოთ საუბარი? აი თქვენ ბძანებთ, რომ გარკვეული ადამიანებიო იყვნენ ჩამოსული მეუფე იოფთან და გადაწყვეტილი იყო, როგორც მივხვდი, რომ რუის ურბნისის ეპარქიაში ჩატარებულიყო, ანუ რუის ურბნისის ყრილობა უნდა ჩატარებულიყო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რუის საერო კრება უნდა ჩატარებულიყო, რუის ურბნისის საერო კრება. და ვინ დაიბარა და სად დაიბარა? მერე მეუფე იოფი, აი თქვენ ამბობთ რომ მეუფემ ესეთი სიტყვები მითხრა, რომ პირველებმა დამიბარეს და მთხოვეს, რომ ესე იგი არ ჩატარებულიყო და ეხლა პირველებში ვინ იგულისხმა მეუფემ უკვე თქვენთვისაც გასაგები იქნება. პირველებში საეკლესიო პირველები იგულისხმა თუ საერო? ამის მიხედვით მივხვდი. ალბათ ორივე ერთად იგულისხმა. რატომ დაუბრუნდა? შემდეგ ეს ხალხი. დიახ. არ ვიცი ახლა რატომ ეს მეუფეს კითხეთ და მეუფე თვითონ იტყვის ამასთან დაკავშირებით, მაგრამ შემდეგ ეს ხალხი უკვე თბილისში იკრიბებოდა. მე რამოდენიმეჯერ მეუფეს კურთხევით ვესრებოდი მათ კრებებს, ხვდებოდი ამ ადამიანებს და აქ დასამალი არაფერი არ არის, ეს ყველაფერი კეთდებოდა მეუფეს კურთხევით. ოღონდ აი წინა კვირას, როდესაც ჩვენ ესე იგი ჩავედით რუის ურბნისში, შატბერდის მონასტერში ატარებდა მეუფე წირვას.
და იქ უკვე მეუფემ ესე იგი განაცხადა, რომ მას არ აქვს კურთხევა პატრიარქისგან და თუ კი უწმინდესი და უნეტარესი მიცევს მას კურთხევას, ისიც სიამოვნებით დაესწრება აი ამ ყრილობას. ეს იყო მეუფეს სიტყვები და მეუფემ მე დამლოცა და მითხრა, რომ თქვენ ჩაატარეთო და გააგრძელეთ, ეს არის ქართველი ხალხის ეროვნული ყრილობა. Da, ჩვენ გვინდოდა რომ აი ამ ყრილობაზე ერი და ბერი ერთად მდგარიყო და მიეღო ყრილობას გადაწყვეტილება იმ ურთიერთლოესი მდგომარეობის შესახებ, რა მდგომარეობაში და ცხლა ქართველი ხალხი არის. აი ამ ძიმე მდგომარეობაზე, რაზეც თქვენ საუბრობთ, მე ცოტა მოგვიანებით დაგისვამ მკითხვას, რას გულისხმობთ მანამდე, მინდა ისევ მეუფეს თემას მიუბრუნდე. ანუ მეუფეს სურდა რომ რუის ურბნიში ჩატარებულიყო ქართველთა ეროვნული ყრილობა, როგორც თქვენ ბძანეთ და ის დაიბარეს პირველებმა, როგორც თქვენ ამბობთ, საეკლესიო პირველებიც ვიგულისხმეოდა საეროც. ანუ რატო რაიმე საფრთხეები დაინახეს მაგალითად თუ მეუფეს გადაწყვეტილი ჰქონდა რომ ეს ყრილობა უნდა ჩატარებულიყო, რა საფრთხე შეიძლებოდა დაენახათ ამ პირველებს, საერო პირველებს ან სასულიერო პირველებს? ეხლა რუის ურბნისის ეპარქია მოიხსენებათ ძალიან დიდი ეპარქია და ძალიან ბევრი სასულიერო პირი ყავს მეუფეს და აი ამ მეუფის სიძლიერეს და აი ამ გაერთიანებას ერიდება მავანი და მავანი, მაგრამ ეს გაერთიანება უკვე მოხდა და მომხდარი არის და ჩვენ ვეღარავინ ვერ შეგვაშინებს. ვერავინ, აი მე ხას უსვამ ამას, ვერავინ ვერ შეგვაშინებს და რაც შეეხება დღევანდელ საპატრიარქოს განცხადებას, ეს იყო აბსურდი და ტყუილი. საპატრიარქო იტყუება, რასაც დღეს ამბობს, იმიტომ რომ 21 მაისს, როდესაც იყო წმინდა სინოდის ხდომა, ამ ინიციატორებმა, საინიციატივო ჯგუფმა ეროვნული ყრილობის მიართვეს მოსაწვევები უწმინდეს და უნეტარეს და თითოეულ ეპისკოპოსს, წმინდა სინოდს. და დღეს გამოდიან და ასე ამობენ რომ მათ არიცოდნენ და ვითომ დღეს გაიგეს. ეს ხო აბსურდია მთლიანად, იმიტომ რომ მოსაწვევები 21 მაისს დაურიგდა თვითონ მეუფეებს და იმას უწმინდეს და უნეტარეს. რაც შეეხება თვითონ საპატრიარქოს განცხადება, ეს არ არის პატრიარქის განცხადება, ეს არის იაკობ იაკობაშვილის და ქალბატონის განცხადება. აი ცნობილი ქალბატონი რომ არის, მაგენი მართავენ დღეს საპატრიარქოს და ერთი ქალბატონი ვინც არის, ეხლა ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, ხო? სახელი არ მინდა რომ რო ხარ ქალბატონი. შორენაზე გაქვს საუბარი, ქალბატონი. შორენაზეა ლაპარაკი, რა თქმა უნდა. ქალბატონი შორენა და ვითომ ეპისკოპოსი იაკობ იაკობაშვილი. თქვენ რომ მიცოდეთ იაკობ იაკობაშვილი ეპისკოპოსი არ არის გენეცვალე, იმიტომ რომ მისვის ხმა არ მიუცია მეუფე იობს და ძალიან ბევრ ეპისკოპოს. მე ერთხელ საუბარში მეუფეს ვკითხე რომ როგორ გამოიჩიეთ ეს იაკობ იაკობაშვილი, რომელიც წლების განმავლობაში ხედრიონში იყო, ხოცავდა ხალხს, რამოდენიმეჯერ ნაცემი ყავს პირველი პრეზიდენტის მეუღლე და უჩებეს კაცი მოევლინა, რასაც ბძანებ ძამძიმე. ძამძიმე ბრალდებებს უხენებთ ხო ეხლა თქვენ მეუფე იაკობს? ბრალდებებს კი არ უხენებს, სიმართლეს ვამბობ შვილო, სიმართლეს. იაკობ იაკობაშვილი არ არის ეპისკოპოსი და არც ქოლ ეპისკოპოსი, ის არის ხულიგანი და ბანდიტი. და ეს ხულიგანი და ბანდიტი იმაშება მართავს დღეს ეკლესიას. აი ეს არის მნიშვნელოვანი. კიდევ ხაზგასმით ვამბობ რომ ჩემთან საუბარში მეუფე იობმა ბრძანა რომ ის არ არის ეპისკოპოსი, მე მისვის ხმარ მიმიცია. ის გამოიჩიეს უწმინდესის ტრაპეზზე რამოდენიმე ეპისკოპოსმა. აი ეს არის მეუფე იობის სიტყვები და ჩამძანდით გენეცვალე და კითხეთ მეუფე იობს, არის თუ არა ეპისკოპ, არის თუ არა იაკობ იაკობაშვილი ეპისკოპოსი? მამა გიორგი, აუცილებლად შევეცდები ჩვენ რომ მეუფე იობისგან მოვიპოვოთ ინტერვიუ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან რამეს ამბობთ, რომ გადაწყვეტილი იყო და უშვათ და იაკობ იაკობაშვილმა უნდა დატოვოს ერთი წუთი, ერთი წუთი მომისმინეთ, იაკობ იაკობაშვილმა თავისი კვერთხი, თავისი ეს ჯვარი და პანაღია უნდა დააბრძანოს იმაში, რა ქვია, საპატრიარქოში. ცოტა ვღელავ,
და ასევე ვინც აი იმ ტრაპეზზე გამოირჩია იაკობ იაკობაშვილი და მონათლეს ქორეპისკოპოსად, ხო, მათმაც უნდა დატოვონ კვერთხი და ეპისკოპოსები შესაბამისი ჯვარი და პანაღია. აი ეს არის კატეგორიული მოთხოვნა, იმიტომ რომ ეს ხალხი იაკობ იაკობაშვილი და ზმანი მისნი ლიდერობენ დღეს საქართველოში, მათია ყველა კაზინო, მათია ყველა ტოტალიზატორი, მათია ყველაფერი რაც უნდათ და ისინი 27 წელიწადია იაკობ იაკობაშვილი მიპირისპირდება მე. მამა გიორგი, მოდი მე ვიყავი ეროვნულ მოძრაობაში. გავი გე თქვენ ვიყავი ზვიად გამსახურდიასთან და ჩვენ აი ამ 27 წლის განმავლობაში, ესე იგი, ეს კაცი მოსვენებას არ გვაძლევს და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ჩაგვიგდო იაკობ იაკობაშვილმა რუის ურბნისის ეპარქიაში. ჩვენ გვინდოდა იქ ძალიან დიდი ტაძრის აშენება, მაცხოვრის აღდგომის ტაძრის აშენება. მამა გიორგი, რადგან თქვენ ბრძანდებით რუის ურბნისის ეპარქიის ერთ-ერთი ეკლესიის მოძღვარი, წმინდა კვირიკეს და ივლიტას ეკლესიის მოძღვარი, რადგან თქვენ ბრძანდებით რუის ვარ ასევე გიმნაზია შავნაბადას დამფუძნებელ დირექტორი და ახლა ვარ დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე. რადგან თქვენ ძალდებით რუის ურბნისის ეპარქიის წარმომადგენელი, მომეცით უფლება ეს კითხვა დაგისვათ. ახლა რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს არის მხოლოდ თქვენი პოზიცია, თუ თქვენ საუბრობთ მიტროპოლიტის სახელითაც, მეუფე იობის სახელითაც? მეუფე იობმა ჩემთან კიდევ ხას უსვა, თქვა რომ იაკობ იაკობაშვილი არ არის ეპისკოპოსი, იმიტომ რომ მეუფე იობს მისთვის ხმა არ მიუცია. ეს ჩაატარეს ჩუმად ქალბატონმა შორენამ და მისმა დამქაშებმა და უწმინდესის ტრაპეზზე გამოირჩიეს იაკობ იაკობაშვილი ეპისკოპოსად. თვითონ მეუფე იობი როგორც ეპისკოპოს არ ცნობს მას და ჩემთან აქვს ნათქვამი რომ ის არ არის ეპისკოპოსი და არ შეიძლება იყოს ესეთი ადამიანი რომელსაც ესეთი ბნელი წარსული ჰქონდა ეპისკოპოსად და ვინც გამოირჩია ის ეპისკოპოსად, ხო, მათმა უნდა დატოვონ ასევე თავიანთი ეპისკოპოსობა და თავიანთი კვარტალი. მოდი, თუ შეიძლება ერთ კითხვას დაგისვამთ. ყრილობა, რომელიც უნდა გამართულიყო, როგორც თქვენ ბრძანებთ რუის ურბნისის ეპარქიაში, შემდეგ გადაწყდა, რომ იქ აღარ გამართება და იმართება პარასკევს სპორტის სასახლეში. ვინ ადამიანები იკრიბებით? თქვენ ბრძანებთ, რომ მეუფე იობთან ჩამოსული იყვნენო ადამიანები და ისინი შეთხოვდნენ, რომ რუის ურბნისის ეპარქიაში გამართულიყო? ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც მეუფე იობს ამას თხოვდნენ და პარასკევს ვინც იქნება ამ ყრილობის ორგანიზატორთა შორის? მე ჩამოგიწვის საინიციატივო ჯგუფის წევრებს, ეროვნული საბჭოს საინიციატივო ჯგუფი. ნუკრინ ჭედლიშვილი გახლავთ ხრიდოლის ფედერაციის პრეზიდენტი და მთელი საქართველო იცნობს მას. ტარიელ ხალხელაური გახლავთ პოეტი. ომარ მხეიძე გახლავთ ქორეოგრაფი. თემურ ჩალაბაშვილი მწერალი. გიგლა გობეჩია ჟურნალისტი პროფესორი. ზია სულუხია პროფესორი. კახა სიხარულიძე ტექნიკური უნივერსიტეტის ლექტორი. ბექა ხუციშვილი პოეტი. პაატა გიორგაძე ეკონომისტი დოქტორი. დავით ჭაბუკაშვილი ჰელსინკის კავშირი. გია ზოტენიძე პროფესორი ისტორიკოსი. გაიოზ მამალაძე სამეფო კლუბი. აი ეს 12 პოლიტიკოსები თუ იყვნენ მათ შორის, მამა გიორგი, ვინც მეუფესთან იყო ჩამოსული და ვინც თხოვდა, რომ რუის ურბნისში გამართულიყო ეს ყრილობა? პოლიტიკოსები იყვნენ, გენაცვალე, რა თქმა უნდა, ბატონი კახაკუკავა იყო, დიმიტრი ლორთქიფანიძე იყო, ჯონდი ბაღათურია იყო და ბევრი პოლიტიკოსები იყვნენ, მაგრამ შემდეგ უკვე გაირკვა, რომ მუშაობდნენ ეს ხალხი ერთმანეთთან, ხო? გაირკვა, რომ პოლიტიკოსებს ჰქონდათ თავიანთი მიზანი. და ამ ყრილობას აქვს ერთადერთი მიზანი, რომ აი ამ უმძიმესი მდგომარეობიდან გამოიყვანოს ქართველი ხალხი. რა მძიმე მდგომარეობაზე საუბრობთ? და შემდეგ აი დასვას დიაგნოზი. რა მძიმე მდგომარეობა? ჩამოვთვალო. კარგი. დაიკარგა 22% ტერიტორია. 1.5 მილიონი ადამიანი შემცირდა ერი, განადგურდა მრეწველობის 80%, გასხვისდა ქვეყნის 90% ეროვნული სიმდიდრე, მათ შორის სტრატეგიული ობიექტები, პოსტები, აეროპორტები, ჰესები. შობადობა დაეცა კატასტროფულად.
ერთი მთელი 800 მილიონი მოქალაქე გააჩნია ბანკის უალი და გამოსახლებული რამდენი ადამიანი არის აი ამ ბანკის უალებისაგან. ზოგადად სახელმწიფო საგარეო უალი შეადგენს 17 მილიარდ დოლარს. განადგურდა სოფლის მეურნეობა, დაიცალა ქართველი სოფლების უმრავლესობა. ქვეყნიდან ემიგრაციამ მიაღწია კატასტროფულ ნიშნულს და შეუქცევადი ხასიათი მიიღო. ერის ჯანსაღი ნაწილი 12-16 საათიანი მსახურობის მუშაობისას 100-150 დოლარამდე იღებს თვეში. და კიდევ 1000 უბედურება ჭირს საქართველოს და ქართველ ერს. ანუ თქვენ პოლიტიკურ ხრილობას იწევთ მამაო და ამ პოლიტიკურ ხრილობაზე მაინც იმედი გაქვთ რომ მეუფე იობი ჩამოვა და დაესწრება სპორტის სასახლეში თქვენ შეხედვით. მეუფე იობს კურთხევას არ აძლევს იაკობ იაკობაშვილი, ასე გამოდის დღევანდელი თქმით თუ არა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სადაც ქართველი ერი არის, იქ არის ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი და უწმინდესი და უნეტარესი მე ძალიან ახლოს ვიცნობ და ძალიან დიდი სიყვარული მაქვს მე მისი, მაგრამ აი ეს ქალბატონი შორენა და იაკობ იაკობაშვილი არ აძლევენ უფლებას საპატრიარქოს, რომ თავიანთ ესე იგი ჩვენ კიდევ ვიცით რომ მოსაყდრე ყავს რა თქმა უნდა უწმინდეს, მაგრამ იაკობ იაკობაშვილი მას არ ემორჩილება და ეს ადამიანი საერთოდ არის ესე იგი გამოსაძევებელი საპატრიარქოდან, იმიტომ რომ მას უჭირავს ყველაფერი საპატრიარქოში და ის მართავს საპატრიარქოს. ძალიან ძიმე განცხადებებს აკეთებთ მამა გიორგი და ეს იმაზე მეტყველებს. გამოსავალი არ არის, იმიტომ რომ თემა ან ამ წუთიდან უკვე გაიშლება ეკლესიაში ახალი დაპირისპირების შესახებ. თქვენ ამბობთ რომ აი მეუფე იობმა პრობლემა არ არის და ძალიან დიდი დაპირისპირება და ის მეუფე იობი მე მჯერა რომ იტყვის იმ სიტყვას რომ ის არ დასწრებია და მის ესე იგი მიღმა ჩაატარეს სპეციალურად ქალბატონმა შორენამ და იაკობ იაკობაშვილის დამქაშმა მეუფეებმა რომლებმაც აუცილებლად უნდა დატოვონ საპატრიარქო. ვინც მას ხმა მისცა ისინი სულ ყველა გამოსაძევებლები არიან საპატრიარქოდან და აი იმ დღეს უკვე ჩავარდა საპატრიარქო აი მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში. კარგით მამაო, ერთი კითხვა კიდევ უნდა დაგისვა თუ შეიძლება. ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო აქვე უნდა ვთქვა ეს განცხადებები, იმიტომ რომ მე მამა გიორგი მოწვეული მყავდა ამ ყრილობაზე სასაუბრო და ეხლა ჩემთვის იყო სრულიად მოულოდნელი, რასაც ვისმენ მისი განცხადებები მაქვს მხედველობაში. ბოლო კითხვა მინდა. ჩემთვისაც მოულოდნელი იყო საპატრიარქოს განცხადება. საპატრიარქო გაემიჯნა ქართველ ხალხს და ეუბნება ქართველო ხალხო, თქვენ კისერიც გიტეხიათ მან, გინდა ყრილობა მოიწვიეთ სპორტის სასახლეში, გინდა რად გინდა ქენით, ჩვენ შენთან არა ვართ. როგორ შეიძლება ერმა და ბერმა მოინდომა რომ ესე იგი გაერთიანდეს და ყრილობა ჩაატაროს? ანუ მე რაც ივლის 18 საათზე. კი ბატონო. და საპატრიარქო ამბობს განცხადებას რომ ჩვენ ამ ყრილობას ესე იგი არ უერთდებით და ვემიჯნებით. ქართველ ხალხს ემიჯნება საპატრიარქო? ქართველ ხალხს ემიჯნება პატრიარქი? თქვენ იცით რომ მომავალში წმინდათა ათასწლოვანი მეფობა დაიწყება საქართველოში და ის ადამიანები რომლებიც სათავეში იქნებიან წმინდანებად შეირეცხებიან ძალიან ბევრი ადამიანები. მამა გიორგი, ერთ კითხვას კიდევ დაგისვათ. აი თქვენს მიერ ჩამოთვლილი პოლიტიკოსები კახა კუკავა ბძანეთ რომ იყო მეუფე იობთან ჩამოსული დიმიტრი ლორთქიფანიძე. ანუ ეს ადამიანები მეუფეს თან მოლაპარაკება საწარმო მოებნე რომ რუის ურბნისის კრება შემდგარიყო საქართველოში ამას ამბობ. კარგით, მოკლედ და ესე იყო ნამდვილად. კი ბატონო, მოკლედ დაველოდებით სხვა სასულიერო პირებს თუ ელიტს პარასკევს ამ როგორც ქვემძანეთ ქართველთა ყრილობაზე. ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, მე მივმართავ ყველა სასულიერო პირს, ყველა პატიოსან მოძღვარს, რომ დღეს ერი და ბერი უნდა გავერთიანდეთ, ერთად უნდა დავდგეთ და თუ კი ქართველები ხართ, თუ კი სისხლი, ქართული სისხლი გაქვთ, თუ კი გილოციათ, თუ კი სანთელი დაგინთავთ, შესაწირი შეგიწირიათ და ფიალით ქართული სადღეგრძელო გითქვამთ, ხო? ყველანი უნდა მოხვიდეთ ეროვნულ ყრილობაზე და ყველამ ერთად უნდა გაუშვათ აი ეს ერთი კითხვა კიდე. თავრობა რომელიც
რომელიც ვეღარ მართავს ქვეყანას და ქვეყანა მიექანება უფსკრულისაკენ. ანუ სასულიერო პირი ბრძანდებით და აკეთებთ პოლიტიკურ განცხადებებს. ეს უკვე ძალიან თვალში მოსახვედრი იქნება ალბათ ბევრი მაყურებლისთვის. პოლიტიკურ განცხადებას კი არ პოლიტიკურ განცხადებას კი არ გავაკეთებ. ჩემ მდგომარეობაში ყოფი ღვდლები და სასულიერო პირები ადრე ხმალს იღებდნენ ხელში და ხმლით ებრძოდნენ მომხდურ მტერს. და ეხლა პოლიტიკური განცხადების გაკეთება და არ გაკეთება სასულიერო პირისაგან არ არის ესე იგი დიდი დანაშაული. მამა გიორგი, ლევან ვასაძე, რატომ გაიჟღერა ლევან ვასაძის სახელმა და გვარმა? მე არ გულისხმობ თქვენს განცხადებებს, იმიტომ რომ ეს ჩემი მხრიდან იქნება არაობიექტურობა, რომ თქვა, რომ აი ამ განცხადებების კვალდაკვალ თქო, იმიტომ რომ ჩემთვისაც მოულოდნელი იყო, რასაც ეხლა ვისმენ თქვენგან ეთერში, მაგრამ გავრცელდა ასეთი ინფორმაცია, შეიძლება რაღაც ურთიერთკავშირი არსებობდეს აი ამ ყრილობის ორგანიზატორებსა და ლევან ვასაძეს შორის. ამაზე წამომხვები დამეთანხმები თუ კატეგორიულად უარყოფთ? არაფერ შუაში არ არის. ლევან ვასაძე ძალიან კარგი ადამიანია, ღმერთმა დალოცოს. ლევან ვასაძემ დააფინანსა დარიალას მონასტრის მშენებლობა და ღმერთმა შეუწიროს. მე მას შორიდან ვიცნობ და ძალიან ტკბილი და კარგი ადამიანია, მაგრამ არაფერ შუაში არ არის. საერთოდ არც მოსულა და საერთოდ არც გვინახავს ლევან ვასაძე, თვალით არ მინახავს საერთოდ და არც ურთიერთობა არ მქონია. ასე რომ ლევან ვასაძე ეს არის შეგნებულად აგორებული რაღაც პიარი რა. ეს პოლიტიკოსები დაესწრებიან მამა გიორგი ამ ხრილობას, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ? ჩვენ და აი საინიციატივო ჯგუფმა რა თქმა უნდა მოიწვიეს საპატრიარქო, უწმინდესი და უნეტარესი, ასევე მოწვეული არიან პოლიტიკური პარტიის ყველა წარმომადგენელი, ოღონ არ არიან თვითონ რომ ეძახიან ნაციონალები და აი ეს ოცნება. დანარჩენი სულ ყველა პოლიტიკური პარტიის ლიდერები არიან მოწვეულები, საელჩოები არიან. დადასტურება გააქვთ ვინმესგან რომ მოვა ამ ყრილობაზე პოლიტიკური ჯგუფები? პოლიტიკური პარტიის კი ყველანი გვეუბნებიან რომ ჩვენ გვერდით აი იქნებიან და ერთად ჩავატარებთ აი ამ ყრილობას. და რომ იცოდეთ თქვენ 6 ივლისს გადაწყდება ყოფნა არ ყოფნის საკითხი, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ყრილობა იქნება და საქართველოს დაადგება უკვე ახალ გზას და ახალ მიმართულებას მიიღებს ყრილობა. მადლობა მამაო, რომ იყავი ჩვენი სტუმარი, კიდევ ერთხელ ვიტყვი და დამაბნიეთ კიდეც, იმიტომ რომ მე ყრილობაზე ვაპირებდი თქვენთან საუბარს და ძალიან სკანდალური იყო თქვენი განცხადებები. ვეჭვობ რომ ამის შემდეგ საპატრიარქოს განცხადება და იმ საპატრიარქოს განცხადებამ გამოიწვია აი ეს განცხადება, იმიტომ რომ მე კიდევ ხალხს უსვავ, იაკობაშვილი არ არის ამ ქვეყანაში პირველი კაცი, რომ მაგან მართოს საპატრიარქო და ქვეყანა. სადავეები უჭირავს ყველაფერი ხელში და აი ეს სადავეები უნდა წავართვათ მაგ. კარგით, კორექტულად. ავაზაკი არის, ავაზაკი. აი ეს კორექტულად მამაო, გთხოვთ? მე ვეჭვობ რომ ამ თქვენი განცხადებების შემდეგ კიდევ ერთი დაპირისპირება გამოიკვეთა ეკლესიის შიგნით, ნახოთ როგორი განვითარება ექნება ამ ამბავსა. ნახოთ რა სიტყვის მეუფე იობი არის თუ არა იაკობი, იაკობაშვილი ეპისკოპოსი, მან მისცა თუ არა ხმა. აი ამას მეუფე იობთან თქვენ შეთანხმებული ქონდათ რომ დღეს ეთერში ამ განცხადებების გაკეთებას გეგმავდით მამაო? არა, არ ვიყავი, არავითარი შეთანხმება არ მქონია მეუფე იობი თან. მეუფე იობი არის ხეობაში და მასთან სატელეფონო საუბარი ძალიან რთულია და დაკავშირება ძალიან რთულია. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ნახოთ როგორ განვითარდება უკვე პროცესები თქვენი განცხადებების შემდეგ. ერთი დამატება შეიძლება გავაკეთო? კი ბატონო, ძალიან მოკლე, თუ შეიძლება უნდა დავასრულო. ინგა გენაცვალე, თუ კი როდესმე ხორცი მოგიხარშავს ან მურაბა მოგიხარშავს, ხო? თუ დავაკვირდებით ზემოთ ხარშვის დროს ამოდის ბინძური ქაფი. და ეს ბინძური ქაფი უნდა აუცილებლად ნორმალურმა და კარგმა მზარეულმა უნდა მოქაფოს. დღეს დუღილის პროცესი არის საქართველოში და აი ეს ბინძური ქაფი არის ზემოთ და მე მჯერა რომ ღმერთი აუცილებლად მოულენს საქართველოს ისეთ მზარეულს, რომ აი ეს ბინძური ქაფი და სიბინძურე რაც არის, სულ ყველაფერი მოაცილოს საქართველოს. აი ეს მინდა გითხრათ, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და მივმართავ ქართველ ერს, არ დაგეზაროთ და აუცილებლად მობძანდით
6 ივლისს 18 საათზე სპორტის სასახლეში. რუსული ინტერესების გატარებაში, რომ დაგადანაშაულონ აი ამ დაგეგმილი ყრილობის შემდეგ, ამ განცხადებების შემდეგ თქვენი რეაქცია როგორი იქნება? мама, იმიტომ რომ ძალიან დიდ გადანაშაულონ ვერ გავა. რუსული ინტერესების გატარების მცდელობაში, იმიტომ რომ ამ ხელა განხეთქილება უცბად დაფიქსირებული პირდაპირ ეთერში, ყოველ შემთხვევაში თქვენი მხრიდან ეს ალბათ იქნება განსჯის საგანი. მზად ხართ იმისთვის, რომ ამ ყრილობის ჩატარების შემდეგ რუსული კვალი აღმოაჩინონ? გენერალე, რუსია საქმე იცი, ენას ძვალი არ აქვს და რასაც უნდა იმას იტყვიან, მაგრამ თავი ის არის, რომ რაც მე ვთქვი, ეს არის ჭეშმარიტი სიმართლე და სიმართლე ყოველთვის იმარჯვებს და ყოველთვის სიმართლე თავის გზას იპოვის. მერწმუნეთ ეს ასე იქნება. მადლობა ლუის ურბნისის და არავითარი რუსეთა საერთოდ კავშირი არ მქონია არასდროს. ერთი ფიზიკის მასწავლებელი ვიყავი და დღეს საკუთარი სკოლა მაქვს და ვარ ლუის ურბნისში, უბრალო სოფლის უღდელი ვარ და რაც უნდათ ეხლა თავი რა არის იცით? თავი ის არის, რომ შეიძლება გამოაცხადონ, რომ გაგიჟდა და გასულელდა და გადაირია და იმიტომ აკეთებს ამ განცხადებას, რომ შეიძლება ესეც თქვან, მაგრამ კიდევ ხაზს უსვამ, რომ 24 წელიწადია გიმნაზია შავნაბადას ხელმძღვანელობ და მაგისი მაგას ვერ იტყვიან ჩემზე, რომ მე ესე იგი ამას ვაკეთე. მადლობა რუის ურბნისის ეპარქიის წმინდა კვირიკეს და იულიტას ეკლესიის მოძღვარი мама გიორგი აბდუშეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მაშას მან მოყვა ამბავი, მე მოკლეშინარს ასეც გადმოგცემდით, რომ პოლიტიკოსები მან დაასახელა კახა კუკავა, დიმიტრი ლორთქიფანიძე და კიდევ სხვა ადამიანები მისი თქმით იყვნენ ჩასულები მეუფე იოფთან თვეების წინ და მიდიოდა მოლაპარაკება мама გიორგის განცხადებით, რომ ჩატარებულიყო რუის ურბნისის ეპარქიაში ქართველთა ყრილობა, რუის ურბნისის კრება ამ ძიმე მდგომარეობიდან გამოსვლისთვის და გეგმების დასახვა, რაც საბოლოოდ ჩაიშალა, როგორც мама გიორგი მთქვა, და უკვე გადაწყდა ამ ყრილობის ჩატარება სპორტის სასახლეში პარასკევს, სადაც ისინი ელოდებოდნენ მეუფე იოფსაც. თუმცა ჩვენ ვიხილეთ დღეს საპატრიარქოს განცხადება, საპატრიარქომ დააფიქსირა დღეს საგანგებო განცხადებით, რომ ისინი ემიჯნებიან სპორტის სასახლეში დაგეგმილ ამ ღონისძიებას. მშვიდობა გქონდეთ, დიდი მადლობა, რომ გვიხურეთ. ახლა კი ეთერს უთმობთ ეთუნა ინცკირველს და დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. სოციალური პაკეტი თოთე გამდერობს, რომელიც მომიხსნეს. მოვიდა საგანგებო